ვართ გამარჯობათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ გვესტონეთ. მე გულახდილად მოგიყვებით, აქ 1-2 სიტყვით მოგიყვებით, რა ხდება რა. ჩვენ არ ვიცნობთ ერთმანეთს და მოკლედ მუზეუმში ხართ როგორც სახეთ. მოგეწონათ ისე დაათვალიერეთ ხო? და ვაკეთებ ესეთ რაღაცას. ყოველ შაბათ კვირას ვიღებ ხოლმე ერთ თემას, რომელიც მართლა შინაგანად ან შემაწუხებს იმ კვირაში, ან შეიძლება რაც Facebook-ზე კომენტარებმა რაღაცა ატრიგერებს ხოლმე ამ ინტერესს ჩემს ცნობის მოყარებას, რაღაც მოსაზრებები მაქვს ხოლმე და მე ვიკენდის განმავლობაში, აი ხა თქვენ პირველი სტუმარი ხართ და დღეს თელი დღე წარმოვიდგინეთ სტუმრებს ხვდები, ესე ვაკეთებ უკვე 2 თვეა სხვადასხვა თემებზე და ახლა მაქვს ასეთი თემა. მე ვფიქრებოდა აღზრდაზე, ბავშვობაზე და მოკლედ ჯამში უცებ მივხვდი რომ აი ჩვენ საზოგადოებას გვაქვს ესეთი დამოკიდებულება ხშირად შეიძლება ფსიქოლოგიური მომენტია რომ ხელის ჩაქნევა ვიცით თქვენ ფსიქოლოგი ხართ და ამაზე უფრო იმასაც გეტყვით როგორ ისიც აზროვნების აკადემიიდან და იმ ვიდეოებიდან გიპოვეთ ასე ვთქვათ რა ანუ იქ ვნახე და იმიტომ გამიჩნდა სურვილი რამე იქ კი არ იყო კონკრეტული რომელზედაც საუბარი მინდა. უბრალოდ როგორც ადამიანი, რომელიც საინტერესოდ ემაშება რა ქვია, ყვება რაღაცებს, აი ამიტომ დამაინტერესა, რომ ეს საკითხი თქვენთან გამეარა რა და ნახეთ რას ვიძახთი. ზი ვართ ესეთ მდგომარეობაში რა, რომ რაღაც ეტაპზე აი ხო იცით რომ გახვალ წვიმიან ამინჩი და ჯერ ცდილობ რომ არ დაისვარო და დღის ბოლოს უკვე დასრულებული ხარ ამაზე დიდად არ დარდობ. რაც ადამიანებიც რაღაც ესე აღმოაჩინე, რომ სულ ვიძახით, რომ მომავალი თაობა რო გამოიცვლება, რაღაც უნდა გვეშველოს თაობა რო გამოიცვლება. და ეს ვერ გავიგე ახლა ამ ფიქში, ამ ვიკენდზე და მე აი თემა დავარქვი აღმზრდელი. ანუ დღევანდელი თემა. ანუ აღზრდა, ბავშვობის ზეგავლენა დღევანდელ დღეზე, რამე პოლიტიკურ და იმ კუთხით კი არა, ადამიანებზე ვსაუბრობ, მაგრამ უცებ მივხვდი რამდენად შეიძლება რომ ამღზრდელებმა აღვიზარდოთ საკუთარი თავი და ამაში ვიპოვოთ გამოსავალი და არა იმაში რომ გადავაბაროთ ეს აღზრდა ან გამოსწორება ჩვენს მომავალ თაობას, რომლებიც ასევე მე გადააბარებენ მომავალ თაობას, ისინი გადააბარებენ მომავალ თაობას და აღზრდის აქტი არ ხდება სინამდვილეში და ხომ არ არის ეს შეცდომა, აი ეს არის ჩემი კითხვა ამ ვიკენდზე, რასაც ვეძებ. აღმზრდელები ხო არ ჩვენსავე აღზრდაში ხო არ არის დაშვებული შეცდომა, რომელიც იქ წინ არის დაშვებული, რომლის გამოც მუდამ მომავალ თაობაში ვეძებთ აღზრდას და საერთოდ რას ნიშნავს ეს სიტყვა და სადავარ და თქვენ ამდენ ადამიანთან ფსიქოლოგი ბრძანდებით გაქვთ ურთიერთობა და აი ეს როგორ მოქმედებს? აი ეს არის თემა და გისმენთ? კარგით. მოგესალმებით. მაპატიეთ რომ გზად შესაძლოა. არა, ნუ გასაგებია. მეც მოგესალმებით, სასიამოვნოა გაცნობა და ის თემებიც როგორც თქვენთან ანუ რა მოდელით შეიმუშავეთ, ისიც კარგია, ხო? ანუ რაც შეგაწუხებთ, მე ეს თემა იხსნება, ეს კარგია. ახლა რაშია საქმე თუ აღზრდას ვეხებით. ჯერ იყო და ადრე მოუშალეს განათლების სისტემას აღზრდილობითი ფუნქცია, მიცეს მარტო ცოდნის ფუნქცია. და ეხლა თვლიან რომ შეცდომაა და შეცდომაა. იმიტომ რომ ადამიანის გაადამიანება ხდება ამ სოციალიზაციის პროცესი ქვია. ეს არის გარეგნული ნორმების გაშინაგნება, ანუ ნიშნავს რომ საზოგადოებას ნორმებია, ის ხდება ჩემი და თქვენი და მე ეგრე კი აღარ ვფიქრობ საზოგადოებას აქვს. შენშია ისა და მთელი ქცევებს ამას მიმაჩნია ჩემი. შენია უკვე ავტომატურ რეჟიმში. და ეს სოციალიზაცია რომ წარმოგიდგენთ, ეს არის ადაპტაცია გარკვეულ გარემოში, რომ იმ საზოგადოებაში იცხოვრო ნორმალურ და კარგად იყო მიღებული, დაფასებული და ასე შემდეგ. ანუ ერთგვარად საჭიროც არის, მაგრამ პრობლემასაც წარმოქმნის. არა, საჭიროა, მაგრამ აქ რაშია საქმე. მაგალითად ბავშვობის ასაკში, ხო? ბავშვს ნაკლებად ესმის ხოლმე, რას ვეუბნევით, მას ქცევითი მოდელები ჭირდება. ის უნდა ხედავდეს, მაგალითად, ყველა მშობელს უნდა რომ ბავშვმა ბევრი წიგნი წაიკითხოს, ხო? წიგნები წაიკითხე, არ არის საკმარისი. მე უნდა ვკითხულობდე და ის უნდა მოვიდეს და მკითხოს რას ვაკეთებ. ანუ ეს შეგონებები არ არის, ქცევით მოდელებს. სოციალიზაციის ეტაპზე ნორმების ეს ბავშვებისთვის არის თუ მერეც გრძელდება თქვა? მერეც არის, მაგრამ მე არ ვიცი ხო რამდენად ისეთი თემა გამოვა. მეორე მომენტია რომ ზოგადად თელ მსოფლიოში საქართველოში არ ვლაპარაკობ. რამდენიმე ინსტიტუტი აკეთებს ნორმების ორიენტირს.
ეს არის კულტურა და ტრადიციები. ეს არის რელიგია და მისი მორალი. ეს არის სასწავლებელი, სადაც შედიხარ, იმიტომ რომ იქაც გარკვეული ურთიერთობების წესებია. ოჯახი, რა თქმა უნდა, სადაც იზრდები და მეცაც გეტყვით, რომ რა დავარქვა, ქუჩა თუ გარემო, სადაც რაღაც გარკვეული ტიპის ურთიერთობები. როგორი გარემო თქვით? ქუჩა, გარემო, ანუ გარეთ რო გადიხარ, არა დაწესებულება სადღაც, არამედ გარეთა ურთიერთობებში. მეტნაკლებად ეს ნორმები ადრე იყო. და ეხლა ნახეთ რას ვღებულობთ. ყველა ინსტიტუტი მოშლილია. არსად არ არის ორიენტირი და დიდი ჯგუფი ნორმებზე ვერ თანხმდება. დიდ ჯგუფს ერას ვლაპარაკობ, ეს მცირე ჯგუფზე ერთი ნაწილი ერთ მხარეზეა დიდი ჯგუფის, მეორე ნაწილი დიდი ჯგუფის მეორე მხარეზე. დისკრედიტირებულია კულტურული და ტრადიციული ღირებულებები და ამას თავის დროზე ხელი შეუწყეს ძალიან, მაგრამ ახლა სხვა ტერმინი ხო გაიგია გრუზინული. ეს ტერმინი არის დამამცირებელი და დააკვირდით ფუძერა აქვს. ვითომ ფსევდოქართული, მაგრამ უკვე ეს ვარიანტი ვიღაცისთვის ამ საშეყირო თემად შემოვიდა, ხო? რელიგიაზე რა ხდება თქვენ იცით? ხო? ანუ ინსტიტუტები საიდანაც უნდა აკრიფოს ადამიანმა ბავშვმა ეს ღირებულებები მოშლილია. მათ შორის ოჯახის ინსტიტუტს მოშალეს, იმიტომ რომ თავის დროზე თაობას დაარტყეს. ანუ შვილს უთხრეს, რომ მშობლები შეთვის ავტორიტეტი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ისინი არიან სადღაც რა ჩარჩენილები. ამიტომ ორიენტირები ღირებულებების საკითხში რო არ იქნება, არის ქაოსი, საითკენ წავიდა. მაგალითად ფეოდალურ წყობაში ხო, გლეხი თუ იყო და უნდოდა რომ თავშად ის გამხდარიყო დიდგვაროვანი და გრაფი, მათ თავისი წესები ჰქონდათ, ხო? მაგალითად კვლელობა არ შეიძლებოდა, უნდა დუელში გამოგეწვია, უნდა გესაუბრა დახვეწილად, უნდა გწოდნოდა სუფრაზე მოქცევის. და რადგანაც ამას უნდოდა ის გამხდარიყო ორიენტირად. ეს ცდილობდა რომ იმის ნორმები წამოეღო. ახლა სხვანაირად შევხედოთ საკითხს რა, დღეს რა ხდება. იმიტომ რომ გადავედით საბაზრო ეკონომიკა ერთი ვარიანტია და ყველაფერი მიება გაყიდვებს და კიდე 1000 უცნაურებებს, ჩვენთან ძირითადი მოთხოვნა გახდა რომ იყო წარმატებული. ძველად ეს რაღაც არ იყო წარმატებული, ამდენჯერ სიტყვას ახლა 30 წლის წინ ამ წარმატებას ამდენჯერ კი არა, წელიწადში შეიძლება ერთხელ გაიგონა ეგ სიტყვა. ეხლა ნახეთ როგორ არის, როგორ გავხდეთ წარმატებულები 5 ნაბიჯი წარმატებისკენ 10 ნაბიჯი წარმატების და ამ შემდეგ. ეს არ არის შემთხვევითი სიტყვა. იმიტომ რომ მანამდე ადამიანებს სხვადასხვა რაღაცა უნდოდათ და ვიღაცა მიზრუნა რომ საშუალოდ ყველასთვის ერთი სურვილი გაჩენოდა ცხოვრებაში რომ იყოს წარმატებული. ეს ერთი კომპონენტი. მეორე კომპონენტი წარმატების მაჩვენებელი არის მასმედია. ანუ ისაჩვენებს ვინ არის წარმატებული? რა თქმა უნდა, ვისაც ხშირად ხედავთ, ის გონია წარმატებული. ეგეთი, ეს გავლენა რეალურად აქვს. და ზუსტად იქ, სადაც ორიენტირების სწორად უნდა შეიქმნას, ესენი ქმნიან არასწორ ორიენტირებს. და გეტყვით ახლა ხო, ჩვენ ვიცით ის გვარები და სახელები, აი ტელევიზიების გამდენი, რომელიც არათუ არ გავითარებს, სუმცირე არაფერს არ გაძლევს. და ადამიანებმა არ იციან მაგალითად სიტყვაზე რა, ვერ გაურჩევიათ სიურრეალიზმი იმპრესიონიზმისგან, ხო? არ იცის მაგალითად ვინ არის დაუშვათ ანტონიონი ან გოდარი, არ იცის თქვათ შოპენმა რაკნა, მაგრამ ვიცით ვიღაცების გვარები, მე ახლა პერსონალურად არ მინდა, მაგრამ მე რო ჩამოგიწევ. რომელსაც ვარქვევთ წარმატებას. იმიტომ რომ ტელევიზია მეკეთებს ამას. იმიტომ რომ ის ხალხი ჩანს, რომელი ხალხიც მე არაფერს არ მაძლევს. და იმის გვარები ვიცი. და მოდი ვნახოთ როგორი გავლენა აქვს მასმედიას, ხო? ეს მაგალითად მომყავს ცოცხალი. გია დვალი გახსოვთ თქვენ ფიზიკოსია, იცით. ხო შეეშალ, მე მწყალებში ვამბობ შეცდომა დაუშვეს ერთხელ რომ გააჩვენეს რომ თურმე ფიზიკოსი წარმატებული შეიძლება იყოს რა. ესე გამოვიდა. მე ნახეთ იმ წელს ფიზიკის ფაკულტეტზე ჩაბარებულთა რიცხვი და შეადერეთ სანამ გადაცემა გავიდოდა. გაიზარდა ხო? ძალიან. იმიტომ რომ ორიენტირი შექმნა რომ ფიზიკოსიც შეიძლება წარმატებული იყოს და არა უგემოვნებო, უზრდელი, უხამსი ტიპი, რომელსაც სულ ხედავთ ტელევიზიაში. რომელიც მე ხდება შენი როლ მოდელი, ხო? მეორე მომენტი კიდე რა შეიცვალა. ესე იგი, ამ რაზე აერიათ, მე ვამბობ თვითონ მიმწოდებლებს. ესე იგი, ნახვის რაოდენობა არის თვითმიზანი. და არა ხარისხი.
რას ვნახავ მნიშვნელობა რა აქვს, თავარია ბევრმა ვნახოს, ხო? ახლა ნახეთ, თქვენ გადაცემაში თქვენ რომ მოისურვოთ და 1000-ჯერ გაზარდოთ თქვენი მნახველების რაოდენობა. ნებისმიერი უაზრობა შეგიძლიათ გააკეთოთ. ხო, სხვადასხვა ეს პრობლემა აი მაგალითად გაიძრობთ ახლა ტანსაცმელს, დაისხავთ კუბს, გაიკეთებთ ბუმბულს და დაწყებისთ და ნახვა გექნებათ ყველაზე მეტი. მერე მიგიწევენ შოუში, იცით? 5 გადაცემაში მიგიწევენ. ანუ იმისთვის რომ მე პოპულარული გავხდე, ჭკუა და რაღაც კი არა საჭირო, ანუ რაღაც ისეთი წარმატება, რაც და თქვენ მესაუბრებით განათლებაში ან სადღაც. არა, პირიქით, სკანდალურობა, რომელიც უბრალოდ თვალს იზიდავს. აი ეს მომენტებია და შესაბამისად ორიენტირები არეული მაქვს, ხო? თან ნახეთ როგორ არის ბავშვების ადრე ძალიან ადრე ესეთი პატარა ექსპერიმენტივით ჩავატარე ზღაპარი იცით რომ სიკეთე იმარჯვებს ბოლოში, ხო? 3-დან 5 წლამდე ბავშვებს რომ უყვებოდეს ზღაპარს, ოღონდ შერცვალე კეთილი კი არ იმარჯვებდა. ბოროტი, მაგალითად ბოროტს შეებოდა ქონება, ბოროტს შეებოდა პრინცესა თუ რაღაცა და ვეკითხებოდი ვინ გინდა იყო, ირჩევდნენ გამარჯვებულს, არა კეთილს, არამედ აქედან გამომდინარე ზღაპარი მარტო დასაძინებლად კი არ იყო მოგონილი რომ კარგად დაგეძინოს. არა რომ იდენტიფიცირება გაეკეთებინ ადამიანს რომ სიკეთე არის ძალა. და როდესაც ეს მოუშალეთ. ანუ ამის იდენტიფიცირება არ ხდება, მაშინ ამან მიმზიდველობა ბავშვებში უკვე დაკერგ. რატო ვაკეთო ეს? ეხლა არჩევანი სოციალური სამართლიანობის და რაღაც იმისკენ კი არ ქონდა ბავშვს. მოგებულისკენ. ხო, ის ვერ ხედავს იმ დროს სიკეთე ჯობია თუ ბოროტება, ის ხედავს ვინ გაიმარჯვა. ვინ გაიმარჯვა. და მით უმეტეს თუ გამარჯვებულებს ხედავ, უნიჭო ხალხს, ну, მოდი ესე თქვა, აი ეს ბავშვს ვინ უთხრა, რომ ვინც გაიმარჯვა, იმას უნდა მიბაძოს. ეს ბუნებრივია, ძალაუფლების და გავლენის მოთხოვნილება. ხო და თქვენ როდესაც ამბობთ, რომ ვიღაცებმა ხელოვნურად შექმნეს წარმატების კულტიო, ეს ბუნებრივი ხო არა, იგივე მოვლენის წარმატების კულტი დაჭირდა, წარმატების აქტუალიზაცია დაჭირდა, იმიტომ რომ ეს არის საერთო მნიშვნელი. თუ თქვენ გინდოდათ პატარაობისას პირობითად ექიმი გამოსულიყავით და მე რაღაც თქვა ფიზიკოსი, ეხლა ორივეს საერთო რა გვაქვს, წარმატება გვინდა. და მასმედიას საშუალება აქვს წარმატებას დაუკავშიროს ნებისმიერი გაყიდვის საგანი. ხო, რაც გამარჯვებისგან, რომელიც ბავშვური გამარჯვების მოწონება იყო, განსხვავდება, ხო? მე ვამბობ მაგალითად, რომ წარმატებულ ადამიანს აქვს iPhone 12. გავარდება ნახევარი მსოფლიო და ყიფძულობს. მაგრამ ზღაპარშიც იგივე არ ხდება, იმ კეთილმა აჯობა ბოროტს და დაითრია iPhone 12. მაგრამ მე სიკეთე ხდება, ანუ რესურსი და მე აქცენტ სიკეთეზე ვაკეთებ. ნორმა ხდება. ხო. მიმზიდველობა თუ არა აქვს, ხო არა იღებ ამას რაღაც ორიენტირს რო ვამბობ, აი თქვა თუ მე მინდოდა მაღალ საზოგადოებაში მოვხვედრილიყავი იმათი თამაშის წესები და ყოფის წესებს თუ არა ვარ ხო ვერ მოხვდებოდი. ესე იგი ჩემი სურვილი იყო იქ მოხვედრა და ამიტომ ამას ვხებულობდი. იქაც ჩემი სურვილია რომ ძლიერი და ისეთი ტიპი იყო და ამიტომ ხდები კეთილი, მაგრამ ეს ხო უნდა დაკავშირდეს ერთმანეთთან. თქვენ ფიქრობთ, რომ სიტყვაზე, აი ეგ ალბათ ასეთ რამეზე არ შეიძლება ბავშვების გაწირვა, მაგრამ რომ ბავშვს რო ადია და სულ უკითხო, ჰიპოთეტურ ფიქრით ექსპერიმენტში რო წარმოვიდგინოთ, რომ აი 100 ბავშვი ყავს რაღაც კუნძულზე და ვუკითხავთ ზღაპრებს, სადაც ბოროტი ძლევს ხოლმე კეთილს. რაღაც მომენტში ისინი როცა გაიზრდებიან, თქვენ ფიქრობთ, რომ მათში არ იქნება უნარი, რომელიც შეიძლება მე ილუზიურად ვჯერა, იმიტომ რომ ჩემს ბავშვობაშიც ხო კეთილი იმარჯვებდა და მე კეთილის მხარეს ვარ ეხლა შინაგანად და ძალიან ტკივა როცა მეუბნევით რომ ეს არჩევანი კეთილის მხარეს ყოფნის და დაპროგრამებულია და ვცდილობ რომ შეგეწინააღმდეგოთ და იქნებ განვუძვრე და ესეთ ექსპერიმენტს ვიგონებ. რატომღაც გონია რომ კუნძულზე 100 ბავშვი როცა ეს რო ვაკითხოთ ცოტა ხანი კი ამას ზეგავლენა ექნება აირჩევენ ბოროტს, მაგრამ კეთილი ნატურა, რომელიც არის ადამიანის შიგნით, აი აქ შეიძლება იყოს ზღაპარი, ეს შეიძლება იყოს ზღაპარი. ეს არის რაც ვჯერა. კეთილი ნატურა, რომელიც აზროვნება ტვინია, ის კეთილი ნატურა, ლოგოსი, რაღაც თქვენ გაქვთ, მე მაქვთ და ცხოველს არ აქვს რა. აი ეს ნატურა, ეს ბუნება ყველა ვარიანტში დაიბადება, დაუშვათ იმ 100-დან 77-ში. სუსტებში დაიბადება, იცით? სუსტში დაიბადება იმიტომ, რომ თავი გადაერჩინოს და იმად გარშემო შეიქმნება
რომლებიც ანუ საზოგადოება რა არის ვიღაც ერთი ძლიერია რომელიც ყველას ერეოდა და შეიქმნა ჯგუფი რომელსაც თქვეს რომ ეგრე არ არის შე რო გინდა და რაღაც ნორმები უნდა მიიღო იმას დაარქმევენ სიკეთეს და დააქვემდებარებენ იმას წინააღმდეგ შემთხვევაში არა წინააღმდეგ შემთხვევაში ადამიანი ვერ გადარჩებოდა მე ხვდით ერთ სივრცეში ჩვეულებრივ სივრცეში რო ადამიანები შევყაროთ და არაფრით არ ასე თქვა დავაორგანიზოთ ამას ქვია ბუნებრივი იერარქია როგორ არის იცი ვინც ძლიერია ის გაბატონდება და ამის საპირისპიროდ შეიქმნა საზოგადოებრივი რაღაცა ხო ანუ მოდი რომ ძლიერი არ გაბატონდეს ამე ხო რომ არ დაიჩაგრონ და იმათ შემოიღეს მე ნორმებიც რა ეგრე არ მოიქცე და ჩასვეს მოდი ესე წარმოვიდგინოთ აი თუ ესე ჰიპოთეტურად ვჯეროთ და აი ეს ვიღაცა ძლიერი რომელსაც ისედაც შეელო ჩასვეს გარკვეული ქცევის წესებში თუ არა და ის იდომინანტებდა ყველაზე ხო ეგრეა ამიტომ რაც უფრო ველური მომენტი აქედან ვერცხოვთ უბრალოდ არა პრაქტიკაში არ გამოგდის დღემდე არა უნებური კარნახი არასწორი ძალიან კაი რეჟისორია და ძალიან მაგარი რეჟისორია ბაბლოვანი და იმიტომ არ ვახსენებ მილიონი შემილია სხვა მაგალითი მოვიყვანე მაგრამ ყველას აქ ეს ნანახი ფილმი უძინართა მზე ხო დავუშვათ იმ ფილმში თქვენ პერსონაჟები იცით და ჩვენ რომ ავიღოთ მოზარდები ან ვიღაცები და აი რო უთხრათ მაინც რომელი ტიპი აქვს მაგარი რა ან ვისკენ დათოს აირჩევი იცით ეს პერსონაჟი ხო კარგად სახელების დონეს დიდი დათო არის ხო მაგრამ ხდები რასამო დათოს ანალიზი რო გააკეთოთ არის დასაჭერია მეორე კინო დანახეთ ყველაზე კაი ტიპი ვინ არის ბურდულია მამამისი რომელიც მეცნიერია კეთილშობილია და იმას არავინ არ არის არა იმიტომ რომ სუსტია ანუ ფილმში ის ბოლოში კი იდეა იცით ის კიბოს სამალი მართლა გამოუგონია ხო ის როგორ მაგრამ სუსტია და ვერ ხედავს იმის ძალას ხდები რასაც ამიტომ ორიენტირები ლაგდება არასწორად თუ ორიენტირები ეხლა ბრიტანეთში არის სასწავლებელი კოლეჯია რა 105,000 ფუნტი ღირს ერთი წელი იქ სწავლება ბრიტანელები დასავლეთი ხო არ ლაპარაკობ რაღაც აზია და რაღაც საბჭოთა კავშირი ხო არის ელიტარული სასწავლებელი ბიჭებისთვის სადაც რო სწავლობენ ესენი ასწავლიან 5 საგანს რაღაცაში აძლიერებენ და გარდა ამისა ცხენოსნობას, ჩოგბურთს, სუფრასთან მოქცევის წესებს, ხუმრობებს, ქალთან მოპყრობის წესებს და ცეკვას. ანუ სდიან ჯენტლმენებად. და სწავლობენ ახლა 105,000 ფუნტი იხადო, წარმოიდგინეთ რა ხალხი სწავლობს იქ. ის კოლეჯი მერე ქმნის ამ ღირებულებებს და იქიდან გამოსული ადამიანი თუ ბავშვი უკვე იმ ღირებულების მატარებელი ხდება. თუ არ შექმენი, მაშინ ადამიანში მუშაობს ისევე რაც ცხოველში თქვა ბუნებრივი ინსტინქტი. და ძალაუფლება რომ ბუნებრივი მოთხოვნილება მონიშნავს, რატო აკეთებს ტერიტორიის მამრი? ხო, ჩემია. აი ეს ნახეთ, ეს შეიძლება ჩემი ოცნება რაღაცნაირად თუ ან ეხლა ძალიან საინტერესოა მართლა რა, სადაც წავედით და ჩაუღმავდეთ რა თქვენი სნებართით. რაც ეს ჩაძიება ვიცი ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცას მინდა, რო წავედით ჩემს გონებაში ხო რაღაც ხე რა, რომელმაც სამყარო რაღაცნაირად დაინახა, დაალაგა და ხე თქვენ მისევ რაღაც ისეთი შემოგაქვთ, რომ უნდა დავსვა რა და მოვაჯინო თუ არა და ერთი კვირა კიდე ვიფიქრებ, თუ რა მოგწერთ ვერ და გკითხავთ, მაგრამ რა მინდა ისეთ კითხოთ, ეხლა თქვენ ამბობთ ესეთ რამეს, რომ რაღაცნაირად გამოდის, რომ კარგი არის თითქოს რომ მე დავაპროგრამო ჩემი შემდგომი თაობა. ანუ მე გადავწყვიტო იქ რაც რახან 105,000 იღებს, ესე იგი იქ ვიღაც სპეციალისტები არიან, რომლებმაც ძალიან ბევრი კვლევები, კულტურა, ტრადიცია, ყველაფერი გაითვალისწინეს და ჩემ შვილს ახსდიან, მაგრა აი ყველაზე მაღალი სტანდარტით, რაც კი დღეს კაცობრიობის ისტორიაში, მაგრამ ისინი მაინც, აი რისი კითხვა მინდა, ისინი მაინც აპროგრამებენ არსებას, რომელსაც ეს პროგრამა წესით არ უნდა ჭირდებოდეს. ჯენტლმენობაში არ არის ადამიანობა. ჯენტლმენობა უბრალოდ კლუბური წესია. როგორც სტადიონზე რო წავალთ და ფეხბურთის მოედანზე დავესწრებით ფეხბურთის თამაშს, იქ ყვირილი და სტოენა არის წესი. ჯენტლმენი სტადიონზე უნდა ისიც იყოს სპორტულებში და ყვიროდეს. აზრი არა აქვს. ის სტადიონიდან როცა მოხდება ბუკინგემი სასახლეში, შეიძლება სულ სხვანაირად უნდა მოიქცეს. მაგრამ არც ერთი სტადიონი და არც ბუკინგემი არ შეიძლება იყოს ჩემი აზრით, ან ცდები, ამას ვარკვევ, განსაზღვრელი
ამ ბავშვის იდეალებისა, ნორმებისა და სისწორისა. მხოლოდ და მხოლოდ ამას იმიტომ თუ ვიტყოდით, რომ მოდი ესენი დავასინქრონიზიროთ, რომ საზოგადოება მუშაობდეს, მაგრამ ინდივიდის წინააღმდეგ დანაშაულად ხედავ. აი, დღევანდელი აქტუალური საკითხი ახლა მეც უეხმაურები ხოლმე აი ამაზე, რომ ახლა დაგვაპროგრამეს ბავშვობაში, რომ თუ შეგაგინეს, ესე იგი შენ უნდა წახვიდე და თავი მოაჭრა. ეხლა ნახეთ, ამან ერთის მხრივ შეგინების გამო თავის მოჭრა გამოიწვია და ან არპატიება, ხოლო მეორეს მხრივ შეგინების мотиваცია, შეგინება გახდა შეურაცხყოფა სადღაც რომელიღაცა ქვეყანაში საერთოდ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ სინამდვილე ამის მიღმა არ არის და კი ბატონო, ჩვენ ამას ღირსების დაცვა დავარქვით. მეც მინდა რომ ჩემი შვილი ღირსეული ადამიანი იყოს, მაგრამ წინასწარ ვიღაცამ ბუკინგემში რო გადაწყვიტა ღირსეულობა ან ჩვენთან ქუჩაში გადაწყვიტა ღირსეულობა რას ნიშნავს და დააწესა სტანდარტი ღირსეულობის და მე თუ იმ სტანდარტს არ შევესაბამები ღირსეული არა ვარ, ეს არის რაზედაც ვერ მოვდივარ სინქრონში თქვენთან და დამეხმარებით. ნადვილად მოხვალ. იქ არის ნორმები და აქ მომხიბლელობა. თუ არ გინდა ბუკინგემში იყავი სტადიონზე, ანუ არჩევანის თავისუფლება ყოველთვის გაქვს. ეგ ერთი, მეორე, დედის გინებაო და აგრესიაო. მოდი ესე ვთქვათ, მე რო ვიყავი მერვე მეშვიდე კლასში, ხო? ავიღოთ ქუჩის წესები, არა ქურდული, არამედ ქუჩის. დანის წაღება ჯგუფში არ შეიძლებოდა, როგორ თქვა, ეხლა ნამდვილად პატარა ვიყავი და მართლა არ შეიძლებოდა. არც ხმარება არ შეიძლება, თუ თავი და მე პატარა კი ვიყავი, ეგეთ ჯგუფები რო იყო ხო? ეხლა ხო ყველაფერი შეიძლება. ეხლა შემიძლია ზურგიდან მოგეპარო და რა ვიცი, რაღაც ჩაგარტყა და ასე რა. ხო ხედავთ, ის ნორმა ჯგუფის, ნახე რა იყო მე რო წამეღო დანა. ჩემი ტოლები მეტყოდნენ რომ არასწორად იქცე. ესე იგი როგორც კი ნორმა მოიშალა და ქაოსი გახდა, ყველაფერი მოსულა. და ეს გასახდა როგორც თავისუფლება. რეალურად ამას არაფერი მაპატიეთ, ნახეთ რა სხვაობას მივხვდი, მაგარი რამე თქვით. საქმე რაში არის? აი ერთხელ გირჩის ეთერში უთხარი, რაც რჩევასაც რა. ვეუბნები რომ აი წარმოდით, პოლიტიკური პარტია, რომელიც გამოდის და სიმართლეს იძახის რა. ანუ ჭეშმარიტ ღირებულებებზე დგას, მას განსხვავებით სიტყვაზე სხვა პარტიისგან, რომელიც არ დგას ჭეშმარიტ ღირებულებებზე, რა ნაკლი აქვს რა. დავუშვათ, ის ვინც არ დგას ჭეშმარიტ ღირებულებებზე, მას შეთხზული აქვს რაღაც ნარატივი ბუკინგებისნაირი თავისი, ვიღაცას სოციალისტური, ვიღაცას კაპიტალისტური, თუნდაც ვიღაცას რო არ ვიყოთ ახლა რამისკენ, ნებისმიერი რამე. ეს ადამიანები მერე იძახიან, რომ თვითონ აწესებენ ნორმებს, მაგალითად მარქსმა დაწერა რა და როგორ და მერე ის არის რაღაცნაირად სიმართლის წყარო. როცა გინდა, ან რელიგიაში ხდება ხო, ანუ თუ გინდა რომ გაიგო ამ კითხვაზე პასუხი, ამას უნდა მიმართო. თქვენ როდესაც ამბობთ და მეორე არის სიმართლის მხარე რა. სიმართლე არავის არ ეკუთვნის. აი ამაშია განსხვავება. ნახეთ, თქვენ როდესაც მოდიოდა ბიჭი და გეუბნეოდათ არ ვარ გამდანის წაღება, ეს ქუჩური ნორმა კი არ იყო, ეს იყო სიმართლე. მერე რომ მოვიდა ვიღაც მეორე და ამაზე მანიპულირება დაიწყო და გითხრა, რომ თუ ვინმე შეგაგინა ეგ დანაწაიღე და დაარტყიო, აი იქ დაიწყო განარღვევა კი არ მოხდა. მე მგონი რომ ის ბუნებრივი იყო. ბუნებრივში მე გაიჩითნენ ვიღაც ტიპები და დაიწყეს ნორმის შეტანა და ის ნორმა ხდება მახინჯი. ოღონდ აგრესია. აბა დანა რო არ უნდა წაიღო გასაგებია. აგრესია არის ადამიანის ბუნებრივი ინსტინქტი და თანდაყოლილი ინსტინქტი. ნებისმიერი ორგანიზმის გაადამიანება ხდება აგრესიის მართვით და არა აშვებით. ზუსტად მანდუშვებენ შეცდომა იმ თეორიის მოყვარულები, რომელიც თავისუფლებას ეძახიან ინსტინქტების დონეზე გაშვებას. იმიტომ როგორც კი შენ ინსტინქტობის დონეზე უშვებ რაღაცას, რომელზედაც მე შეიძლება ვილაპარაკო გინება, ხო იცით რატოა თურმე კარგი ერთ-ერთი ვიღაც სულელის ნაწერია რა, გინდა ჩემი კოლეგა იყოს პირდაპირ. ნუ წერია რომ გულწრფელი ხარო მაგ დროს. აი რომ გაგინებ ამაზე გულწრფელი როგორ უნდა ვიყო, ხო? მაგრამ ზუსტად ის მომენტია, რომ მე არ ვითვალისწინებ, რომ შეურაცხყოფას გაყენებ, არ ვითვალისწინებ, რომ ტკივილს გაყენებ, არ ვითვალისწინებ, რას გიკეთებ, აი აქ არის ზუსტად ძაღლისთავი ჩამარხოს თავისუფლებასა და იმ შორის რა არის გულწრფელობა, ხო? არა, ის ალეგორია სწორედ თუ გამიგეთ, ნახეთ, როდესაც ქუჩის ნორმა მეუბნება, რომ კაცი არ მოკლაო,
ეს არ არის ქუჩის ნორმა, ეს ღმერთის ნორმაა და როდესაც მე ვიღაც მოდის და მეუბნება რომ შენ თუ ვიღაცამ შეგაგინა დანა და არტყიო, აქ იწყება არა ღმერთის, არამედ ახალი ნორმის მოგონება და ვერაფრით ვერ ვიტყვით რომ ქუჩის ნორმა იყო ღმერთის ნორმა და მე ის რომ არაფერი არ დაკარგულა, ვიღაცები მოვიდნენ და დაიწყეს გაღულვა. თქვენ კაცი არ მოკლა, რა თუნდა მაგას ქუჩის ნორმა, დანა არ წაიღო, ეს არის ოდითგანო ვიცით, კაცი არ მოკლა. ამას რა თუნდა, ეს არ არის ნორმა, ხვდებით, მაგას ვიძახი ბოდიშით ესეთი ემოციური ლაპარაკი ვიცი ხოლმე ზოგადად რაღაცაში რომ შევდივარ, აი ეს კაცი რო არ უნდა მოკლა, რა თუნდა ამას რომ დედამიწის ნებისმიერ წერტილში არის სიმართლე. აი მე იწყება ზოგ ქვეყანაში ღოროს თუ ეტყვი, შეიძლება ამის გამო არის რომ თავი მოგაჭრან, ზოგ ქვეყანაში დედის შეგინების გამო არის და ამეებს იგონებენ ვიღაცეები, რომლებიც მე შიგნით იგონებენ რომ ამ წესის მომგონებელზე ცუდის თქმა არ შეიძლება. აი მამაო რო არ უნდა განსაჯო ეგრე. და ის რაც ჭეშმარიტება არ მოატყუო კაცი, არ მოკლა, არ მოპარო, ეს არ არის ქუჩის ნორმა. ეს არის ადამიანი. მოდი შევთანხმდეთ ესე რომ პირველი რელიგიას არ ვეხები, იმიტომ რომ წმენის საკითხი არ წმენის. რელიგიას მეც არ არა, არ ვეხები რატო გეტყვი, იმიტომ რომ წმენაზე როცა ახლა მე რო გითხრა ჩაქუჩის წამსო, ახლა მიმტკიცე რატო არ გწამს. არა, რელიგიას არ აქ დიალოგში ვერ შევდივართ და იმიტომ აი რაც ქუჩური რელიგიას ვარსებ. გავიგე. მეორე მომენტი, ეს არის რას სახელს დავარქმევ. თუ მე ვარქმევ რომ დაპროგრამირებული ვარ და манипуლირებული ვარ, რა თქმა უნდა ნერვები მომეშლება. მაგრამ მე ხო ყველაფერს შემიძლია манипуляცია და პროგრამირება უწოდა. არ შემიძლია, კაცი არ მოკლას, ვერ დაუწადებთ манипуляციას. არა, შენ რო დავუშვათ ვიღაც გოგო მოგეწონა და აკეთებ ისე რომ იმას მოეწონო, რას აკეთებ, манипуლირებას აკეთებ? და დაპროგრამირებას აკეთებს, იმიტომ რომ იმას მოეწონო. დავარქვა მაგას ეგ სიტყვები, მაშინ უზნეოს აქციელი გამოგება. უზნეოს აქციელი იქნება თუ დაპროგრამირებას ვაკეთებ და შეიძლება ყველას უქნია, მაგრამ ერთი წამით რომ ვიღაცა გამოვიდეს ახლა და მითხრას, რომ შენ თუ მიდიხარ და ვიღაცას დაპროგრამირებას უკეთებ, გოგოს თუნდაც, ან გოგობის არა აქვს მნიშვნელობა და ამ დაპროგრამირების დროს შენი მიზანია სარგებელის მიღება მისგან და ამაში გულწრფელობა არ არის, მაშინ ტექნიკურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუჩის წესებით, თქვენ რო ქუჩის წესები უწოდეთ, თუმცა ქუჩა მოვაშოროთ და ადამიანური ნორმატივით მე ვტკენ მას და როცა მე ვტკენ სხვას, ეს ცუდია. ეხლა თუ კი ვინმე მოვა და მეტყვის რომ დედის შეგინების გამო, ან ღორის წოდების გამო, ან ხო ხდები სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა რამე არის, ძალიან უცნაური შეურაცხმყოფა. რეკლამა რას აკეთებს? მე ვარ 1998 წელს გავხსენი საქართველოში პირველი თანამედროვე სარეკლამო კომპანია SAR. და რას აკეთებს რეკლამა? საშინლად ბევრს იტყუება, დანაშაულშადის, შესაძლებელია დღეს შეიქმნას ახალი მოდერნ ტიპის სარეკლამო კომპანია, ბევრს ფიქრობ ხოლმე ამაზე, იმიტომ რომ მე ჩემზე მეტი სარეკლამო კამპანია საქართველოში არავის არ გაუკეთებია. თუ ვინმეა მაგაში დამნაშავე, მე მიტყუებია რამდენი რეკლამა თქვენ ხო არ მოგიგონებიათ? ხო, მაგრამ მე ვიყავი ამის ფასილიტატორი, მე ვიგონებდი 400 თუ 500 სარეკლამო კამპანია მაქვს ქვეყანაში ნაწარმოები. წარმოვიდგინეთ, რამდენი ტყუილი მაქვს იქ შიგნით, ნათქვამი, ტყუილს ვეძახი რას ამ შემთხვევაში, რომ ფუთავ, თორე კი არ ვიტყუებოდი, აი ესეთია და შენ უფრო ლამაზად აჩვენებ. და მგონია რომ ეგ არის ბოროტება და დღეს თუ გავაკეთებდი სარეკლამო კომპანიას, რომელიც ჭეშმარიტ კომუნიკაციაზე იქნებოდა აწყობილი. არ არის ეგ ჭეშმარიტი კომუნიკაციაც არის, ჭეშმარიტება მარტო თქვა დეკარტმა, არა? ერთადერთი ჭეშმარიტება, რომელსაც ვერ ვაზროვნებ, ესე იგი ვარსებობ. აქ ვერ შეგედავები თორე შეიძლება შეგმარშიდავები. ვაზროვნებ და ვარსებობის ფაქტი არ არის. ვაზროვნებ მაშასა და მე ვაზროვნებ. მორჩა, თუ კი ეს დეკარტის წინადადების ჭეშმარიტება სუნულიდან უნდა დავიწყოთ, არა იქიდან რომ ვაზროვნებ შესაბამისად ვარსებობ. ეს სისულელი არ გამომდინარეობს. ვაზროვნებ შესაბამისად ჯერჯერობით ვაზროვნებ. მე შეიძლება მივიდე დასკვნამდე რომ ვარსებობ, მაგრამ ვაზროვნებ შესაბამისად ვაზროვნებ. ამაზე მეტის თქმა, როგორც ნულოვანი ჭეშმარიტება, შეუძლებელია და ის კიდე ნახტომია, რწმენა უკვე რომ რახან ვაზროვნებ, ესე იგი ვარსებობ.
ეს ვარსებობს, სიტყვა ვარსებობს, რას ნიშნავს არსებობა და აქ ძალიან დიდი კონცეფციები მოდის, სუნულოვანიდან თუ უნდა დავიწყოთ. ასე ჭეშმარიტება არავის არ უთქვამს მაშინ. არა, უთქვამს და იმიტომ რომ ეხლა წახვედით ოდნავ დემაგოგიისკენ. იმიტომ რომ ვაზროვნებს ტერმინიც არ ვიცი, მაშინ თუ ვაზროვნებ ვამბობ, ხო? კი ბატონო, ამიტომ არ არის თქო არც ეგ ჭეშმარიტება, მეორე შეწოსულ. ჭეშმარიტება რა არის? როცა საპირისპირო დებულებას ვერ აკენებ, გამოდის რომ ვერ εδავები, ხო? მაგაზე ლაპარაკი და თუ ვაზროვნებ, ესე იგი რაღაცნაირად ვარსებობ. მაგრამ დანარჩენი შეგვიძლია ეჭვის ქვეშ დაყენოთ ყოველთვის რა, დანარჩენი რაღაცეები რა, იმიტომ რომ შეგვიძლია თქვა რომ იქნებ სიზმარში ვართ ეხლა მე და თქვენ, ხო? მე სიზმრებით. შეიძლება რაღაც. ნუ კაი, ამას თავი დავანებოთ. ეხლა უყურეთ რა არის? სიტყვა არის სოციალური ფენომენი. მე ხვდით თქვენ რომ ლაპარაკობთ და მეტყველებთ, ის თქვენ დაბადებიდან კი არ გაქვთ. ნორმები გაქვთ აღებული და იმ სიტყვის უკან არის ემოციური ბმულები, რომელიც თქვენზე ახდენს გავლენას. აქედან გამომდინარე, როგორც კი თქვენ ლაპარაკს იწყებთ და ხმარობთ იმ ლექსიკას, რომ ჩემთვის გასაგები იყოს, ავტომატურ რეჟიმში შემიძლია გიწოდოთ, რომ დაპროგრამირებული ხართ. ქართული ენით ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ენის სპეციფიკა უკვე სოციალური. ეს რა ხდება? თქვენ მეუბნებით იმას, რომ თუ კი მე ვუყურებ იდეას, რომ არ მოუკლა კაცი. ხო. და მოგეწონათ და გახდა თქვენი. ხო, გახდა ჩემი. მერე? თქვენი ძახით, რომ ეს იდეა ჩემი არ შეიძლება იყოს. ანუ ნახეთ როგორ რაღაცას გეტყვით. წარმოიდგინეთ, ცაზე არის ღრუბელი. ჩვენ ერთად ვართ პიკნიკზე. ცაზე არის ღრუბელი. მე შევამჩნია ამ ღრუბელში კურდღლის ფორმა. და ეხლა მოდივარ თქვენთან და გეუბნებით, შეხედე კურდღლის რაღაც აი იმას შეხედე, ეგ არის ყური. როგორც კი მე დაგანახე, რომ აი ეგ არის ყური, თუ ტვინი დაჯდა, მე დანარჩენ კურდღელს თქვენით ხედავთ და შეძლებთ რომ შეავსოთ. ნახე რა ფაფუკი თათები აქვს და ასე შემდეგ და იმას ხედავთ თქვენით. მე როცა ვხედავ რომ კაცი არ მოკლავ, ხედავ მას ყველა ასპექტში. მე როცა ვიღაც მეუბნება რომ ვინმე ღორს თუ გიწოდებს დაარტყი, იმიტომ რომ შეურაცხყოფაა ამ წინადადების გარდა რომ ვინმე ღორს თუ გიწოდებს ეს შეურაცხყოფაა, ამ წინადადების გარდა იმის იქეთ ვეღარ ვიყურები. წინადადება მთავრდება თავის თავში და ვიღაცა სხვის ნათქვამია. მაგრამ როცა ვხედავ ჭეშმარიტებას, ჭეშმარიტ წინადადებას, კაცი რატო არ უნდა მოკლა, შემიძლია უკვე ამ წინადადების მიღმა ვილაპარაკოთ ძალიან ბევრია. ღორს რო გიწოდებს, ამიტომ ფეხი მოაჭერიო, ასეთ წინადადებაზე არ შემიძლია. ცხოველი რატო უნდა მოკლა? ვინ გითხათ, მე არ ვიძახი. ნუ ხორცს ვინც ჭამს, ნაკნას ახლა. იცით როგორ არის? არა, რატო უნდა მოკლა ის, მით უმეტეს არიან ადამიანები, რომელიც პრინციპულად არ ჭამენ, ხო? ვეგეტარიანებს. ხო, სიტყვაზე. ვიღაც ჭამს. მე არ დამჟღავ. წარმოგიდგენე, ის ადამიანი, ის კლავს, ჭამს და სხვათა შორის საშინელი სცენებია, რომ ნახოთ ეგ როგორ სასაკლაოზე რა ხდება, ხო? ეგეთი იმათ საიდან მიიღეს ეს? ეს ნორმა არის, ის არ არის ნორმა, ეს შეიძლება, ის არ შეიძლება, ეგ საიდან წარმოვიდა? და საერთოდ სცენარეს მაგრამ რატომ მე როცა მომყავს სიმართლე, მაგალითად კაცი არ მოკლა, რატომ მოკყავთ გაუგებრობა, რომ თითქოს გასაგები 1000 ტყუილი არსებობს, მაგრამ სიმართლეებიც ხო არსებობს. სიმართლე არა, თქვენი ნორმაა, ეგ კაცი არ მოკლა, რომელიც თქვენ გესმოდათ, გაიზიარეთ და სოციალიზაცია გახსოვთ, გითხარით. არა, ძალიან კარგად მესმის, რატო არ უნდა. არა, გითხარით. ხო და ზუსტად რომ გესმით, თქვენ გონიათ რომ ეგ იდო თქვენში კი არა, იდო თქვენ ეს მიიღეთ და არ იდო, მაგრამ ღრუბელზე მე რო თქვენ დაგანახეთ ყური, მე თქვენი თვალები თვითონ ხედავს დანარჩენს. მე რო ყურდღელი არ მწოდნოდა და არ მენახა, გინდა ყური დაგენახებინა და გინდა ფეხი. მანამდე ვერ დაიდენტიფიცირებ თუ ის ჩემში არ არის, ხო? უნიშნელია, სხვა აზრს გიხსნით. მას მერე რაც მე დაგანახეთ, თქვენი თვალები ხედავს თქვენით. აი ღორს თუ გიწოდებს ვინმე მოკალი, ასეთი წინადადება რო ავიღოთ. ამ წინადადებას მე თქვენ გეტყვით, თქვენ გაქვთ ან დაიჯერებთ, ან არ დაიჯერებთ. თუ დაიჯერებთ, იმის იქეთ ვერ გაიხედავთ. აი მკვდარი წინადადება, წესია. და ის არ არის, კაცი არ მოკლა, დანა არ წაიღო თქვენი მეგობარი, რომ გეუბნეოდათ. იმიტომადაც იყო თქვენთვის ეს იმპულსურად სწორი იმპულსი, რომ თქვენში იყო აზროვნების აქტი, რომელი აზროვნების აქტიც მეორეში ხედავდა აზროვნების აქტს და როგორც ღირებულებას ხვდებოდა, რომ ამ უკიდეგანო სიცარიელეში ერთადერთი რამე, რაც ღირებულია, არის თქვენი აზროვნება. თქვენ რომ აქ მიზიხართ და მაქვს შესაძლებლობა რომ გელაპარაკოთ ამაზე ძვირფასი,
არაფერი არ იქნება ვერც იახტაზე კატაობა და ვერც რაღაცა. ამ ღირებულებას ხედავს ადამიანი, იმიტომ რომ თუ არა და რო დარჩება სახში მარტოობას როცა გძნობს თქვენ ფსიქოლოგი ხართ და იცით რომ ძირითადი პრობლემა მარტოობამდე და მიტოვებამდე და ასეთ შიშებამდე დადის, ხო? მარტოობის ერთადერთი გადალახვა არის რომ მე თქვენ ახლა გეხუტებით, თქვენ რომ ამებს მიყვებით ის რაღაცეებს რომ მონახეთ ეს არის ცხოვრება და ის თუ მოვკალი მე და დანადავარტყი რა ჩემივე ყველაზე ძვირფასი ჩემთვის ვერაც არის ის მოკვდება რა და შესაბამისად ეს მე თვითონვე შემიძლია დავინახო და თვითონვე მესმოდეს და ვინც ახლა მოინდომს ამას შეხედოს ხედავს თვითონ ამაში წესი არ არის რაც მე ავწერე და სხვაგან წესებია და ის წესები როგორ შეიძლება 105,000 როღის ფუნტო ვიღაცებმა რომ განსაზღვრეს როგორ უნდა აღიზარდეს იმ წესების ერთობლიობა ნუ თუ შეიძლება უფრო ძვირფასი იყოს ვიდრე ჭეშმარიტება ასე კი მე მომეწევს არა დათანხმებას არასწორად დავხსენი იბადები თუ არა იწყება სოციალიზაციის პროცესი სოციალიზაცია არის რა გარეთ არსებული ღირებულებები ნორმები და ფასეულობები და წესები ამას ეცნობი და იქიდან რაღაცები ხდება მეთქი შენი გაშინაგნება ნიშნავს რომ სიტყვაზე კაცი არ მოკლა ეგრე კი არა უნდა მომეკალი და გადავშალე და წერი არ მოკლაო და უი არ მოვკალი არა ჩემი ნორმა ხდება ჩემი ქცევის წესი ჩვეულებრივად ხდება არა როგორ თავიდან მოკლა გინდო იცი ისე ამბობთ თითქოს თავიდან მოკლა გინდოდა და ამ ნორმალ არ მახსოვს ბავშვობაში მე ვიღაცის მოკლა მდომებოდა იმიტომ რომ ბავშვებიდან როგორც კი დაიბადე ნორმების გაშინაგნება მოხდა მაგას ვამბობ თავიდან მოკლა არ გინდა გითხარით რომ აგრესია არის თან დაყოლილი ინსტინქტი ეს ნიშნავს რომ აგრესია ადამიანს ჭირდებოდა თავის დასაცავად მოსაპოვებლად რაღაც სასიცოცხლო სივრცის და მათ შორის საკვების. ამიტომ აგრესიული იმპულსის გარეშე ადამიანი არ იბადება, უჯრედი არ იბადება, ხო? როგორც შიმშილიანი ადამიანს როგორც შია, ესეთივე აგრესია. ამიტომ მაგალითად ძალაუფლების მოთხოვნილება არის სხვადასხვანაირი. ეხდით, არის ძალაუფლების მოთხოვნილება იმის, რა ქვია, დავიფყარი ვიღაცები და დაიმონე, არის ინტელექტუალური ძალაუფლება, ანუ ძალაუფლება რა არის გავლენა. პრიმიტიული გავლენა რა არის? იცი, პრიმიტიული ავტომატი მიჭირავს და გეუბნები, გადახტი, გადმოხტი, არ გადახტი, მოკლა. ცოტა სხვანაირი გავლენა არის ის, როდესაც შენ მე მაგ გავლენა არა იმით, რა ქვია, იარაღით და ხელფას მოგცემ და პრემიას არ მოგცემ და გაგაგდებ, არამედ ღირებულებით ნაწილში, ანუ მე შენ გისმენ და მჯერა, წარმოიდგინე, ყველაზე ძლიერი გავლენა ეგ არის. იმიტომ რომ ის არ არის რა, არც შიშის ქვეშვა, რაც რაღაცის ქვეშვა, ხო? მაინც გავლენებზე დავდივართ. თქვენ რო საუბრობთ, ეხლა რო აკეთებთ ის საუბარი ვიღაცაზე გავლენას ახდენს. მოეწონა ვიღაცას თქვენი ნათქვამი. პირობითად ეხლა რას თქვენ? თქვით მოეწონა. წაიღო თავის ცხოვრებაში. დაიწყო იმით ხელმძღვანელობა. დავარქვა ამას პროგრამირება? თუ დავარქმევ, მე უნდა ვთქვა რომ აი თქვენ ლევანი მგითხრა და იმიტომ აკეთებ. რეალურად არ არის ეგრე, ხო, მაგრამ ლევანი მგითხრა კი არა. აი ამ სხვაობას რატო მიიგნორებთ ვერ ხვდები? აი რამოდენიმეჯერ ვცდილობ აქ და ფორსირებას ამ ადგილზე და თქვენ მაინც სხვა მაგალითები მოგყავთ. აი ვიღაცა ისმენს, ეხლა მე რას ვამბობ და მე რას ვამბობ? აი თუ ისმენ ვიღაცა ხარ და მე შენ არ გაპროგრამირები, იმიტომ რომ კი არ გაპროგრამირებ, განახებ რომ დაპროგრამირებულობიდან გამოდი და გეუბნები რომ აგერ კურდღელი, ანუ რაღაც ნახატს განახებ. ნახეთ თქვენ შეგიძლიათ გადაახლიოთ მე ეს ჩვენი საუბარი, საერთოდ ნებისმიერი ჩემი საუბარი, თქვენ ნახავთ რომ მე არასდროს არ ვიტყვი რა მე როგორ უნდა ქნა ინსტრუქცია, მეთოდს, ან რაღაც ესეთზე საერთოდ არ ვლაპარაკო. მე ვიძახი. შეხედე, აი არის ბოთლი, მაგრამ მას მე რაც შეხედავ უკვე შენ ხარ ის ვინც ხედავს. თუ არა და მე გეტყოდი იმისათვის რომ ბოთლი დაინახო ქენი A B C D აი ეს იქნებოდა დაპროგრამირება. თითქოს მე დაკპირდებოდი ბოთლის დანახვებას, მაგალითად ღირსების დაცვა თუ გინდა, რომელსაც შენ ვერ ხედავ, მე გეტყოდი სოციალურ დაპროგრამირებას ამას დაუძახებდი. მაგრამ მე თუ გეტყოდი შეხედე ამას. არაფერი ნაბიჯები არ გჭირდება. თქვენ შეგიძლიათ დაუშვათ რაღაცა ნახატში კვანტერინი გამოარჩიოთ. სიტყვა კვანტერინი არ ვიცი რა არის მაგით. სწორი ხარ. მაგრამ მე რო გაჩვენო რომ ეს არის კვანტერინი, უკვე დაგაპროგრამე. ეხლა გამოარჩევთ. მე ვთქვა რომ დაპროგრამებული არა ხართ.
კვანტერინის მანამდე ვერ გამოარჩევდით, სანამ მე არ გითხარით რა არის კვანტერინი, ხო? მაგრამ კურდღელს მე ვერ კვანტერინი ტყუილი იქნებოდა მაშინ. მე დავდივარ ქუჩაში, ვხედავ ხეს. ნახეთ, უყურეთ, მე დავდივარ ქუჩაში, ვხედავ ხეს. მე დავდივარ ქუჩაში და ნანა ხეს ნახატში ვცნობ. თუ ნახატში თქვენ რამეს ისეც გააკეთეთ, რომელიც თქვენ მოიგონეთ, რა თქმა უნდა მე ვერ დავინახავ. ხეს, საიდან იცი რომ ხეა? ხედავ, ნახეთ. არა, ქუჩაში ვხედავ ხეს და ნახატში ვხედავ. საერთოდ სიტყვა ხე რო არ ვიცოდე, აი პრიმიტივ სანაპიროზე ვარ გარიყული, ბავშვი გავიზარდე ჩემით, ხეები ნანახი მაქვს და ერთხელაც გამორიყა ნახატი, ფოტო და ვხედავ შიგნით ხეებს და ვცნობ. ეს სიტყვა ხე არ ვიცი, მაგრამ ვცნობ ეს და ეს ერთი და იგივეა. კვანტერინი არის რამე, რაც თქვენ მოიგონეთ. რა თქმა უნდა, თქვენ გამოგონებას ჩემ ლექსი თქვენ ვერ დაგესიზმრებათ. კი ბატონო, მაგრამ ის ჩემი ლექსია. ეხლა მე თუ გითხარით, რომ ჩემი ლექსი კვანტერინი არის ჭეშმარიტება? ჭეშმარიტება ხო არ მეთქავს, დაინახეთ, არ დაინახეთ. სიტყვები არ არის თქვენი, მიხვდით? შესაბამისად, ვერანაირად ზემოქმედების გარშე ვერ გამოიყენებთ ვერცერთ ნორმას. სიტყვა თვითონ სოციალური ფენომენია. აი აქ რა სიტყვაზე ღრუბელს დაგან მე და თქვენ ვარ ღრუბელი რო იცნო, ხო უნდა იცოდე რომ ღრუბელია. და ვიღაცისგან ხო აიღე რომ ღრუბელია და დავარქოთ მეთქი მაგას დაპროგრამე. ეგ ერთი. აი უყურეთ, კუნძულზე ვარ გაირბინა ბაჭია. მერე? და მე და თქვენ ვარ საერთოდ ლაპარაკი არ ვიცით რა. და ცაზე ამ დროს არის ფორმა რომელიც ბაჭიას გავს. ესე გაგიკეთეთ და მე ესე გაგიკეთეთ. თქვენ გახედეთ ამას, გამოხედეთ ამას და მიხვდით, რომ ცაზე რაღაცა ღრუბელში დეტალები გავს ამ ბაჭიას. არაფერი მე თქვენ არ დამიპროგრამები ხართ. თქვენ ხედავთ მეც თქვენ ხედავთ იგივეს, რასაც ხედავ მე. აი ეს უნდა იყოს ამოცანა. თუ არა და მაპროგრამებენ ბავშვობიდან, გინდა ჯენტლმენობაზე და გინდა კაიკაცობაზე და რასაც გინდა. არ გამოვა საუბარი და გეტყვი რატომ? იმიტომ არ გამოვა ამ კუთხით, რომ მაშინ აღქმის მომენტებზე უნდა ვილაპარაკოთ. თქვენ ალბათ არ იცით, რომ თქვენივე ნაცნობებს თავდაყირა რო გაჩვენოთ სურათები, ვერ ამოიცნობთ. მართლა? კი, თუ გინდათ წადეთ. ანუ თუ სურათი რო ამოატრიალოთ. თქვენი სურათი რო გადაიღოთ, ოღონდ თუ ნანახი მაქვს, ადრე მანახეს სწორად დამოატრიალე კი, თქვენი სურათი გადაიღეთ და მიიტანეთ და ამოტრიალებული დაანახეთ. რომელიც არ უნახავთ მანამდე. თქვენ ხართ ნანახი. ხო, მაგრამ სურათი ხო გვერდზე ვერ ხედავს. და ამას აკეთებს ძალიან ბევრი ისა რა ქვია ტომებში, სადაც ჩაატარ, არის ტომი საერთოდ სურათს ვერ იჭერს. ანუ ვერ აიდენტიფიცირებს რომ შენ ხარ. იმიტომ რომ აღქმას აქ მთლიანობა ახასიათებს და როგორც კი იმპულსი მოწვა, ნახე იმანში ავს. ღრუბელი რო დამანახე, იქ რაღაცა როა, ნახე რა გააკეთა ჩემმა იმან ცნობიერმა შემოხაზა კონტურები დაინახა და იმიტომ არის კურდღელი. არის ტიპი, რომელიც შეიძლება 700 ჯერ გაახედო, აღრუ ვერ ხედავს. არ ყოფილა ეგეთი. როგორ აი და ანის რო ორმაგი ნახატები იცით თქვენ. ერთი ქალს ხედავს, მეორე მოხუც ქალს ხედავს, ერთი ახალგაზრდას, ერთი ბაცს ხედავს, მეორე იხს ხედავს, ხო? აღქმასაც თავისი ილუზიები. აქ არაფერი არ არის, უბრალოდ სიტყვები ახდენენ ჩვენზე გავლენას. ნახე როგორ არის, რაც არ უნდა მოგიყვეთ მე თქვენ. ავტომატურ რეჟიმში თქვენ ტვინს გადაყავს ის ხატებში. აი მე რო გითხრათ მოვდიოდი რუსთაველზე რაღაც და შენ როგორ იცი მოვდიოდი წარმოედგინე რუსთაველზე ყველაფერი ხატებში გადადის. შესაბამისად, როგორ არის რატო აქ ხოლმე სამსახურში ვხსნი მართვისას რა. აი ვაშლი მომიტანე. მე მგონია რომ გასაგებად გითხარი, თქვენ გიჩნდებათ განცდა რომ გაიგეთ და წახვედი და მომიტანე და რაფერს ვაშლი მომიტანე. მაგრამ ჩემთვის ნათქვამი ვაშლი არის მიმაგრებული ერთ ხატთან და თქვენი ვაშლი არის არ და გონია რომ ერთ ენაზე ვსაუბრობ და სინამდვილეში სხვადასხვა ხატებია მე. სანამ არ შევთანხმდებით. საერთოდ რო იცოდე 2 წელი ჭირდება ადამიანებს ურთიერთობა, რომ ზუსტად ვიცოდე რას მეუბნები ხოლმე. შენ რო იტყვი, იმიტომ რომ განსხვავებებია. მე რაზე მაქვს მიმაგრებული იმ სიტყვა, იმის ქვემოთ რა არის და იმას რაზე აქ არ ვამოწმებთ რა, იმიტომ რომ ქართული გვესმის რა. რაღაცა მითხარი, მე მგონია რომ გავიგე. შენ მგონია რომ ხო გასაგებად მითხარი. ნუ ამას ვაკეთებ უკავშირს სამშობლო აქვს მართვაში რა. უფროსი რო არ და დაგავალე კიდე არ ნიშნავს რომ იმან გაიგო. იმას გონია რომ გაიგო რა უთხარ. მე კიდე მგონია რომ გავაგებინე. სანამ შეთანხმებები არ მაქვს. ამიტომ სიტყვა იძლევა რამენერად ეს პრობლემა თქვენი გამოცდილება. კი როგორ არა. როგორ
არაფერი, ნუ უნდა იფიქრო რა იძლევა, რომ ერთნაირი გქონდეს შეთანხმება. არა, თქვენ ხმამობთ ამ პრობლემას მართლაც არის, როდესაც მე თქვენ გელაპარაკებთ, თქვენ მე მელაპარაკებთ ამ სიტყვებს, სიტყვა ლაპარაკის მიღმა, სიტყვა სიტყვის მიღმა, აბსოლუტურად სხვადასხვა ხატებებია, როგორც თქვენ. წითელია და რამე არის შესაძლებელი, აი გადავწყვეტეთ სიტყვაზე ჩვენ ძალიან გვინდა ორივეს, თუნდაც კონცენტრირებულად ძალიან გვინდა ორივეს, რომ აბსოლუტურად არაოცდეთ ერთმანეთს. ისეთი 2 საათიანი დიალოგი ჩავუტაროთ, ოღონდ ორივე შეგნებული ადამიანები ვართ და ეს გადაწყვეტილება შინაგანად გვაქვს. შევძლებთ თქვენი აზრით? არა, არ ვიცნობდით ოღონდ. ესე შევძლებთ, მაგრამ შეცდომებს დაუშვებთ სხვადასხვა ხატებზე. მაგრამ და თუ ძალიან რომ მოვინდომოთ, აი გავალთ, აი რომელი ვაშლი, ეხოთებით რომ და ორივე რომ მონდომებულები ვართ, რომ არ გაგვეპაროს. მაგრამ დინამიკა დაეკარგება საუბრის. მაგრამ სულ ლაპარაკობთ რა, შენ რას ფიქრობდი, მე რას ფიქრობდი, ახლა ნუ ეს მოსასმენად როგორია. ხო, მაგაზე ვამ. და ჩვეულებრივად ეს ხდება გამოცდილებით ურთიერთობის, რა, 2 წელია გიცნობ, მიცნობ, მე როგორ არის, ნახევარ სიტყვაში რო ვიცი რა თქმა. ხო? ამას უბრალოდ ურთიერთობითი გამოცდილებაა. ხო, და ამიტომ ვამბობ, ფენომენი თვითონ სიტყვა არის სიმბოლო, ბგერების ნაერთია. და არ შეიძლება იქ ვინმეს მონაწილეობის გარეშე სიტყვა არსებობდეს, იმიტომ რომ ეს სიტყვა ჩემში ვერ მოვიდოდა თავთან შეთანხმებებია რა. აი წაღან რო თქვი, ხო? შეგინება იმან, აბა ვიღაცას ის წაღან რო გითხარი კვანტარინი თუ რაღაც. ვიღაცას რო უთხრა რაღაც გავს. ის გეტყვის რაო და ეხლა მე რო უთარგმნო, დედა შეგაგინა. ნიშნულობა ჩადო თუ არა, მე დააკავშირა. ხო და ეს მანამდე არის სიმბოლო, სანამ ჩვენ ნიშნულობებს არ ვანიჭი. უბრალოდ კვანტარინი და რაო და ვიღაცამ ერთმა მეორეს უთქვას კვანტარინი. და გვერდზე მეორემ რომ განუმარტოს, რომ ეს შეგინება იყო, როგორც კი მიანიჭა ნიშნულობა რეაქცია ქონდა ემოციური. და თვითონ ის რომ ეს შეგინება რომ ღირსების შელახვა იყო, თვითონ მაგასაც ადრე აქვს მინიჭებული მნიშვნელობა. ამ კონკრეტულ სიტყვების წყობა შეგინებას. თუმცა მეორე მომენტია, რადგან დედა ვახსენეთ და რაღაცა, ხო, და წეგან ცხოველი ახსენე. ინსტინქტი შვილის და დედის ცხოველსაც ძალიან ძაფრი აქვს. დედა იცავს, ეს არის ბუნების კანონზომია. ახსოვს გითხარი აგრესია ის არის მეთქი თანდაყოლელი. ჭირდება იმეთო რომ 1000 ხიფათია და მე უნდა მოვიგერიო ეს. ამიტომ აგრესიული იმპულსი ლომების ის რო ნახო, რა ვიცი, თუ გინახია, ჩემს მაშინ აღმოჩენა იყო რომ ვნახე რომ ისა დედალი ლომები ნადირობენ კაცო და მე აქვს მამალთან საჭმელი. მე მეგონა რომ მამამი ლომის ფუნქცია რა არის? უსაფრთხოება რა, სხვა ტიპის ლომები რომ მოვლენ თუ სხვა რაღაცები, იმას იმაშვება რა. წარმოიდგინე. რა ხო, არა შინაგანი მოლოდინი. ინსტინქტურ დონეზეა, ხო? პინგვინების ოჯახი ნახე, ნუ წარმოიდგინე რა, ძალიან სასაცილოებია. ობობაზე რო წავიკითხე, ობობა, ესე იგი, ქალი ობობა რო ჭირდება, ხო? თქვა, საჩუქარიმი აქვს. იმ ქალობობასთან. და არიან აფერისტი ობობები. ანუ ფუთავს რაღაცას და შიგნით ცარიელი. და მიაგდა სანამ ეს ქალი ერგო არ არის, მანამდე რაღაც საკეთებს და მე ეს ქალი მოკლედ ისეთი საინტერესო რაღაცეები. ხო გითხარით მაგაზე წეღანაც ბოროტებაა თქო. რა? თქვენ რო გკითხეთ, ეგ манипуляცია თუ არა, ხო ადამიანებზე, ობობებზე ხო და აი გითხარი რომ არა, ეგ მართლა გამიკვირდა რა, ეს საიდან და მოი იმათ ვინც პატიოსანია რაღაც მექვს რა, ბუზი გახვეული თუ რაღაცა და ამან ეს უბრალოდ პაკეტი გააკეთა რა, შეფუთა. ხო, ასე რომ ეს მომენტები ქცევის არის თანდაყოლილი და ჩვენ ადამიანები ხდებით აგრესიის მართვის სწავლით. აგრესიული იმპულსი ნახე რაში ვხარჯავთ სპორტში. პირობითად რა თუ რაღაც გინდა რაღაცაში რომ ვამბობ რომ კაცი არ კლა ომში მივდივარ და რაღაც კლავ და რომ მკითხო რატო კლავ გეუბნა იმ დროს სახელმწიფოს მტერია ხო ან რაღაცას გეუბნა თუმცა არის პაციფისტი ხო რომელიც გეუბნა რომ არა ომი არა და ის საერთოდ დამანებე რა ამიტომ ნახე როლებიც კი განსაზღვრავს ჩვენ ქცევებს დაგარქმევ ამას სხვა როლში გაგიყვან დაგარქმევ და ახლა ეგ ძალიან რთული კი არა ძალიან ბევრი ექსპერიმენტებია და იცი ზიმბარდოს და იმის ექსპერიმენტებით ციხის ნუ თელმა ქვეყანამ იცის ზოგადად და მსგავსი არის ხო ეს ყველაფერი არის გავლენები უბრალოდ ჩვენ რისი არ უნდა გვეშინოდეს გავლენის კი არ უნდა მეშინოდეს ლევანის ჩემზე გავლენა არა აქვს პირიქით თუ მიგიღე და ჩავთვალე რომ მოდი ესე ვთქვათ არ მაბოლებ თუ ლოგიკა გავლენა კი არა, სადაც გინდა ვიტყვი რომ ლევანის გავლენა აქვს. მე მაგის არ მეშინ. გავლენა არ აქვს მხოლოდ მკვდარს.
გავლენა არ გექნება, არავის არ ექნება შენზე გავლენა, თუ არავის მიმართ ემოცია არ აქვს. იმიტომ როგორც კი მომეწონე გავლენა გაქვს. ან არ მომეწონე გავლენა გაქვს, ვიღაცა არ მოგწონს, დაჟდა არ გაქვს, ნევრები მაგენ მეშლება. თქვენ ესეთ რამეს ამბობთ, ხო, იმის ნაცვლად რომ ვუარყოთ, რომ რაღაცებს ჩემზე გავლენა აქვს, პირიქით ჯობია ვაღიარო რომ გავლენა აქვს და მე უფრო შეგნებულად ავირჩევ რომ აი ხა მაგალითად თქვენ რეებსაც მიყვებით მომწონს და მე სიამოვნებით ვრჩები თქვენი გავლენის ზეგაზე და არამედ პრობლემა ხა თქვენ რაც მითხარით ეს გავიაზრე და რატო უნდა მქონდეს რომ აი ხა იმის ზეგავლენის ქვეშ მოვხევი ეს გასაგებია და ნათელია სწორია თან უფრო წყნარად ხარ მაგრამ როცა მე ვირჩევ რომ თქვენ მომეწონათ აი იცით რა მომენტი წარმოვიდგინეთ ქუჩაში პატარა ბიჭი რო ხარ და რო გამოდიხარ და ვიღაცა რომ მოდის თუნდაც აი იგივე ამ ქუჩურ ამბავზე რო ლაპარაკობთ რაც აი ბიჭებს პატივს ცემ და მიდი რა უნდა უთხრა იმ დროს არ იცი შენ ხვდები და ამ დროს არ არის ეს ეხა როგორც თქვენ აღწერეთ აი ამ დროს ამ პატარა ბიჭებმა რო იცოდნენ რომ მაიცა გავლენა კი ბატონო ხდება მაგრამ ჩემი თავი რჩევ გაიხსენებ რა ჩვენ ხო ვიცვლებით და ვიზდებით და არის ეგეთი რაღაცა წიგს რო კითხულობ მე მეგონა ძალიან ბევრი მაგ წიგნი მაქვს წაკითხული. ესეთი განცდამა. და მე მივხვდი რომ არა მაქვს ბევრი წიგნი და რატო? ნუ ერთ წიგს რო კითხულობ. კვირაში ერთი წიგნი რო იკითხო, კი არა თვალიერო კაცო. კაი მკითხველი ხარ. მართლა გეუბნა კვირაში ერთი წიგნი რო წაიკითხე. თვეში ეს უხერი არის 4 კვირა. ესე იგი თვეში 4 წიგს თუ კითხულობ, მაგარი ხარ. წელიწადში არის 48 კვირა. 48 წიგნი. 10 წელიწადში არის 480 ეს მაგარი მკითხველი და მე განცდაში მაქვს რომ უამრავ და მე მივხვდი ფიზიკურად ვერ მექნა მაგრამ ნახე რა ხდება შენ რო წაიკითხე პირობითად მაგალითად დიკენსი ყველა დიკენსის წაკითხვა აღარ გჭირდება მე მარტო ის რო ვიკითხოთ მე და შენ ამდენი ტომია 60 ტომია თუ რაღაცა ის არის ხო წაი მან ცვლილება მოახდინა მე რო სამი მუშკეტერი წავიკითხე რო ვიყავი მე რო კლასში თუ რაღაც და მომეწონა ეს დარტანიან ღირებულებები მისი წავიდა მეგობრების მიმართ იმის მე წამოვიღე ოღონდ მე ეგრე რომ მეგობრობ ის კი არ მახსოვს სპორტოსი რასაკეთებდა და ატოსი რასაკეთებდა ჩემი გახდა თავის დროზე პატარაობაში ჟიულ ვერნი რო წაიკითხე ხო ისინი შემოდიან მე ეს შინაარსები ქრება და რაღაცები გვჩება რომელსაც უკვე ვეღარ ვაიდენტიფიცირებ რომელი წიგნიდან რა წამოვიღე და მარტო წიგნიდან არა ძალიან საინტერესოა ეხლა ვაპირებ მაგის კვლევას კიდე წერია რომ ადამიანზე გავლენას ახდენს თელი სიცოცხლის განმავლობაში მაქსიმუმ 17 ადამიანი 17-18 რომელიც რაღაცას გიცვლის სერიოზულად და წერია ვინ შეიძლება ეს ადამიანი იყოს მშობელი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს მეგობარი შეიძლება იყოს რა ვიცი შეყვარებული შეიძლება იყოს მაგრამ გამვლელი შეიძლება იყოს ანუ მატარებელში მოხვდით მე და თქვენ 1 საათი, მეტი ცხოვრებაში არ მიხ, მაგრამ თქვენ შემიცვალეთ რაღაც. და ეს გავლენის ტიპები, რომელიც ცხოვრებაში რაღაცები შეგცვალეს, გასახსენებელი კი ყავს ის. ეროდავს და ვინ იმოქმედა ჩემს. ესენი კარგი ხალხიც შეიძლება იყოს, ცუდი ხალხიც, მაგრამ იმათ მოახდინეს რომ საშუალოდ არის რომ 17 ჯერ 17 სხვადასხვა ადამიანი მართლა არ ვიცი რანაირად იყვი ეს გეონევროფსიქოლოგია 17-ზე მეტი ადამიანი ვერ ოღონდ ისეთი გავლენა კი არა ქშიო და გაჭამა და აღარ ქშია რაღაცა პიროვნულ ღირებულებით ნაწილი სხვა რაღაცა დაგანახა რაღაც სხვანაირად ხო არა ეს მესმის გლობალური რაღაც გადადი ხო ისეთი რა აი შენ რო იცი რომ შეიცვალე აი ამ რაღაცის მე ხო ეს მომენტებია და ამაზე აი ის პოზიცია რაც გითხარით და ბოლოში რაც გემ ყველაზე კაია ვიტყვი რომ გავლენა არა აქვს რაობედურობა ესე კი არავინ არ მომწონს როგორც კი ადამიანი მოგწონს გავლენა თუ გიყვარს მით უმეტეს გავლენა აქვს თუ გეზიზღება გავლენა აქვს აბა იმიტომ რომ მოდის ნერვები ხო გეშლება გავლენის არ ქონა ნიშნავს რეაქციის არ ქონას მაგრამ მე სადამ გიცით აი აბა შემისწოროთ იქნებ თქვენმა გავლენა რაღაც იქონიოს ჩემზე მე მაქვს ესე ანუ განა გავლენაზე კი არა მაქვს პრობლემა ეხლა თქვენი აზრები ხო მოვისმინე აი თუნდაც ამ გავლენაზე არ ვიცი 17 რომელ კატეგორიაში მაგრამ ახლა ამ თქვენ ნათქვამს ჩემზე გავლენა აქვს რა რაღაცა ცოტა სხვანაირად უყურე რა დეტალს მანახებთ მაგრამ მომწონს თან მართლა ხდება ეს ანუ მართლა მომწონს მაგრამ ეხლა თქვენგან რაც შემოვიდა ჩემში მე შემილია დავტოვო აქ და თქვა რომ აი ამ გავლენის ქვეშ დავრჩები შეიძლება ეს ვერც გავიაზრო ისე დავტოვო მაგრამ როგორც წესი მე ვარჩევ ლევანი ვარჩევ ესე ჩემთვის ეხლა არის რომ თქვენ თითი გაიშვირეთ კურდღლისკენ ისე ვიქრო წავიდე და
ახლა მე ვხედავ ან დავიწყებ დანახვას იმ კურდღლისა, სადაც თქვენ აღარ მჭირდებით, თქვენ ყური დამანახეთ მარტო რა, იმითი უნდა მივხვდეთ დანარჩენი ფორმა, ეგ იყო თქვენი როლი გავლენის. სამწუხაროდ მე რასაც ვამშრევ საზოგადოებაში ხარ, თქვენ სულ სხვა რამეს ამბობთ, ის ეგეთი გავლენა კაია, რასაც თქვენ ამბობთ, მაგრამ მე თქვენ რასაც ამბობთ, მე რაც აღწერია რა, კურდღელი დავინახე უკვე თქვენ რაც მითხარით, ხედავ რა და ახლა რახან თქვენ მითხარით, ხო არ ვიქნები გაბრაზებული, რომ ჩემით რატო არ აღმოაჩინე კურდღელი თქვენ, ეს აბსურდი და სისულელეა, მაგრამ ხშირად ხდება, რომ როგორი შტაბეჭდილება ექნება, იცი ადამიანებს. მეგობარმა დაურეკა, თვითონ მეგობარი მინდორში იყო, ეს თვითონ სახში იჯდა და აუ, ეხა მინდორში ვართ, მაგარი დიდ ყურება კურდღელია, ფაფუკა თები აქვს და რაღაცა ისე თები კიდე ფეხები აქვს და თათები აქვს და ერთი კაი კუდი აქვს რა, ესე უთხრა. ეხა ეს ტიპი რომელსაც ეს კურდღელი აღარ უნახავს, იწყებს ცხოვრებას იმ პრინციპით, რომ მეტი არ ჭირდება, არ უყურებს იმ ზეგავლენას. აი თუ არ უყურებს იმ ზეგავლენას, მაშინ ეგ ზეგავლენა არის, რომლისაც მე მეშინია, ხვდებით? და ის ზეგავლენა, სადაც მე ვხედავ ეხა დღეს თქვენ როგორ შემცვალეთ, მართლა რომ დამთავრდება ჩვენი საუბარი, ჩემთვის სხვანაირი ვარ ცოტა. ამ ზეგავლენას ვეხუტებით ხო პირიქით, როგორ შეიძლება გავექცე, მაგრამ მაგისთვის გელაპარაკ, გთხოვეთ, მოდით ზეგავლენა იქონიეთ ჩემზე თქო, პრაქტიკულად ორი დღე ამ თემაზე სხვადასხვა ადამიანებს ზეგავლენას ვაქონიებ. ზეგავლენასთან არ მაქვს პრობლემა, ზეგავლენის გაუაზრებელ მონობასთან. ნუ ეგ მართალი ხარ. მაგას ვეძახით, ჩვენ რას ვეძახით ხოლმე, რომ კრიტიკული აზროვნებას რო ამბობს ზოგს რა გონია, იცი, ლევანი რო ამბობს, უნდა შევეწინააღმდეგო. წინააღმდეგობა კი არ არის კრიტიკული, გავიაზრე რა მითხრეს. ანუ არ წამოყევი ბრმად, იქით ეს არის კრიტიკული. ისე ჟღერს ხოლმე, რომ კრიტიკა ნიშნავს, რომ რასაც მეტყვი, ახლა უნდა გეჩხუბო რა. ამაზე არ არის ლაბა. ამიტომ 7 ხარ. როცა შენ თვითონ აღიარებ, რომ გავლენა ქონდა კი აქ. იცი რატო? მომწონს და აქ. ძალიანაც სწორს ლაპარაკობს და როცა ესენი ხო თავს იცავა. ჩემზე? არა, არავის არ მოუხდენია გავლენა და როცა ეგრე მელაპარაკები, უკვე მე მოვახდინე გავლენა, იცი რატო? თავს იცავ ჩემგან, რომ გავლენა არავის მოხდა, მიმტკიცებ. ესე იგი ჩემი გავლენის ქვეშ. რა თქმა უნდა. როგორც კი ნერვებს მოგიშლი ან არ მოგიშლი, უკვე რეაქცია ზეგა. ამიტომ მე არ არის ისა როგორც მართალს ამბობ. მაგის უარ მანაღლებს ვისაკ ზეგა. რაც მე კაი ადამიანს გავიცნობ, რომელსაც ზეგავლენა ექნება და ის იქნება გქონდეთ და შემავსოთ. მაგი არის, აი მაშინ რომ ამბობდი რომ ყველაზე დიდი კაცი, იმიტომ არ მოვუკლა. ალბათ ეხა ესე შეგვიძლია ცოტა შემოვარტყათ რომ ჭეშმარიტება კაცს იმიტომ არ მოვკლავ რომ თქვენ რა ზეგავლენად ჩემზე შეგიძლიათ რომ იქონიოთ იმას ვაფასებ ამ სამყაროში ყველაზე მეტად. ოღონდ ერთადერთი რაც არის რომ თქვენ რო ჩემზე ზეგავლენას იქონიებთ ის მიჭირავს მე კრიტიკული აზროვნებით რაც თქვენ აღწერეთ. აი ვხედავ გარდატეხას თუ პრობლემას იქ, როცა ეს კრიტიკული აზროვნების ნაცვლად მექანიკურ რობოტიკაშია გადასული. კრიტიკული და მგონი ჩვენ ამდენი ხანია აქავა. კრიტიკული აზროვნებას ხელს უწყობს, რადგან აღზრდა გაინტერესებდა რა ვქნა, ნუ აი ვფიქრობ, რომ ამ ხალხმა ან ლოგიკა ისწავლონ, ან მათემატიკა ისწავლონ, ან რაღაცა რატო იცი აი ანუ გაკვეთილის დონეზე სწავლობს. რატო ვამბობ, იცი აი დააკვირდით რა, მსჯელობაში არასწორად მსჯელობენ. ანუ ამბობს ერთს, აბავს მეორეს და გამოყავს მესამე და აქედან საერთოდ არ გამოდის მესამე. კამათიც არ იციან. მაგალითად, მეუბნებით, რომ რატო არ დალიეთ წყალი და მე ნახე როგორ გეუბნე და შენ რო გუშინ აგვიან მოხვედი. აი ამიხსენე ახლა. თემა პირველი, პასუხი მეორე. ხო? აი ამა ასე მსგავს რაღაცებს, რა ვიცი, ჩარტე თუ გინდა ტელევიზორ გადაირევი რა. ხო და უკვე დადგა საკითხი, მე ვფიქრობ, რომ იქნები ისწავლონ რაღაცა ისწავლონ ამ ლოგიკაში. დიახ. კრიტიკულ აზროვნებას ხო ეგჭირდება. ნახე მეუბნები მოყვები სწავლადია, ხო? კი კაცო, როგორ არის. ახლა მათემატიკოსი თუ ხართ რა და რაღაც წესით, ნუ ეგეთი რაღაცები არ უჭერთ ხო? მიმართების დაჭერა არ უნდა გაგიჭირდეს, სად მიყავ ხარ, ხო? თუ არ დაგეზარებათ ჩვენ არხზე ხა სადაც ეს საუბარიც დაიდება. იქ სუთავიდან დავიწყე სახლიდან წერდი პატარა 15 წუთიან პოდკასტებს. პირველი 2 თუ 3 ჩანაწერი 15 წუთიანი ეხება თემა იყო ესეთი მაღალ გამტარ უნარიანი კომუნიკაცია.
ანუ რაზე ვცდილობდი ზუსტად ეხლა რაც თქვენ თქვით 100 რო იტყვი და ეს ერთი 4 წესი ავხწერე რომელსაც შეგნებულად თუ დავიცადეთ აი რა მაგალითი მომყავს ისეთ გრამატიკას ვიღებ გრამატიკა როგორი მოვლენა იქ სიტყვები დავალაგეთ რაღაც მაგრამ მე და თქვენ პოლიციელი არ გვჭირდება რომ გრამატიკულად ვილაპარაკოთ ორივეს გვაწყობს რომ გრამატიკულად ვილაპარაკოთ იმიტომ რომ მიზანი ლაპარაკის არის რომ ერთმანეთს გაუგოთ აი კიდე ერთი შრე დიალექტიკა შეიძლება სადღაც ერქვას ან თქვენ არგუმენტები მე მგონია რომ კიდევ შეიძლება არსებობდეს წყალებში შმამატიკა სიტყვაზე ანუ გრამატიკა პლუს რომელიც გარკვეული 4 ან 5 წესი იქნება საუბარში მაგალითად მომყავს რომ ყველა საუბარში მუდამ არის მთხრობელი და მსმენელი აი მაგალითად წესი მე ხშირად მაღიზიანებს რომ ვიღაც მაწყვეტინებს მაგრამ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ის გავაწყვეტინო ხოლმე და მეთქი რა ხდება რა ანუ ამას დავაკვირდი და მე მივხვდი რომ ყოველთვის არა ვარ ყოველთვის არ მინდა ხოლმე რომ გავაწყვეტინო და მივხვდი რომ პრინციპში არსებობს წესი რომლითაც მე და თქვენ შეიძლება წინასწარ საუბარში როგორც გრამატიკაზე ვარ შეთანხმებული ვიცოდეთ ვის როდის შეუძლია გაწყვეტინება და ეს წესი თუ გვეცოდინებოდა ამ საუბარში გაწყვეტინებები ისე ჯანსაღად მოხდებოდა რომ აი ეს კონფლიქტი მე რა შინაგანი დისონანსი რომ რატო გამაწყვეტინა ამაზე მაქვს რა რაღაც ვიდეოები და ძალიან გამიხარდა რომ ეს თქვით გაგიზიარებთ უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრი იქ რას ეთქვით და ერთი რაღაც ამბავი გკითხოთ რამოდენიმეჯერ ნახსენეთ ვიკვლევ ან გამოვიკვლევ და ეს ძალიან დამაინტერესა იმიტომ რომ შეიძლება არ ვიცი მე თქვენი კარიერა და უნდა მეტად ვიცოდე და ამიტომ მაპატიეთ როგორც სტუმარმა მაგრამ მითხარით რას გულისხმობთ საქართველოში როგორ ხდება კვლევა ესეთი ფსიქოლოგიური მოვლენების ძალიან მაინტერესებს თუ კი ხდება როგორ შეიძლება ხელი შეუწყოთ საქართველოში ძალიან ბევრი რამე კვლევითი მიმართულების ფსიქოლოგიაში გაჩერდა მოდი ესე თქვა საბჭოთა კავშირის მერე იმიტომ რომ მაგის დრო არ არის კვლევას იცით რომ ჭირდება ფინანსები ხო რაღაცა უნდა იკვლიოთ ფინანსების აღება ფსიქოლოგიაში კვლევებისთვის ან უნდა მოინდომოს რაღაც განათლების ინსტიტუტებმა, ну, თქვა უნივერსიტეტებმა და თვითონ ძლივს არიან რა უნდა მოინდომონ. მეორე ვარიანტია ბიზნესმა, მაგრამ ბიზნესის კვლევები დაახლოებით ეგეთია, გამაყიდინებ Coca-Cola-ს, თუ გამაყიდინებ დავაფინანსებ. არ და კვლევა ხო ისაა, რომ პასუხი მივეცობროთ ჰიპოთეზაზე და არიციან, რაში ვერ ერკვევიან ხო კვლევაში, რომ თუ ჰიპოთეზა სწორედაა დასმულ და უარყოფითი პასუხი მივიღეთ, ეგეც კვლევაა. ანუ საკითხი მოხსენით დღის წესრიგიდან. ბიზნესი გელაპარაკება 100-იანი იქნება? ბიჭო, 100-იანი თუ იქნება, მაშინ კვლევა რა თქმა უნდა პირდაპირ გეტყვი, ხო? ხო, ამიტომ ბიზნესი ამაში, ესე იგი ვიღაც კაი ტიპი უნდა იყოს, ან რაღაცნაირი ტიპი და ბიზნესი ითხოვს, რომ ისეთი კვლევა ჩამიტარე, რომელიც მომცემს პოზიტიურ შედეგს და თქვენეუბნები თან გარანტირებული. ხო, თან გარანტირებული. თქვენეუბნები არა, მე თქვენ იდეას დავტესტავ და გეტყვით იმუშავებს თუ არა და ეგ უკვე მაგარი შედეგია. მეცნიერებისთვის კი, მაგრამ ბიზნესისთვის არ არის რა თქვა. როგორ არის გადაარჩინეთ შეცდომას? არა, იდეაზე მოდი ესე ვთქვათ, რაღაცნაირად მუშაობ და რაღაცა მოგვივიდა თავში, რომ უკეთეს შედეგი შეიძლება გქონდეს და ეს უნდა ვნახო სწორია თუ არა. თქვენ ჩადეთ თანხა და ვნახე, რომ არ იქნება სწორი. თქვენ ხო თანხა გადაყარეთ. ნუ მე გეუბნები იმის გადმოსახედად. მაგრამ მე არ ჩავთვლიდი ესე როგორც ბიზნესი. ამიტომ გართულებულია ისეთი კვლევები და ზუსტად მაგიტო აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში რო ველაპარაკე რექტორს შექმნით ლაბორატორია. ამ ლაბორატორიაში არიან ძალიან კარგი ხალხი არაფინანსური მოტივაციით, იმიტომ რომ ფინანსები არ აქვს, ანუ ხელფას ვერ ვაძლევ. მაგრამ ვისაც უნდა კვლევები, ეს არიან ძირითადად ახალგაზრდა. ანუ ეს არის აქტუალური თემები და ამ აქტუალურ თემებზე მუშაობენ, არან არის შეზღუდვა კვლევითი მიმართულებით არა. ერთადერთი რაც მოახერხე, გაერთიანდა ძალები ლაბორატორიის ფარგლებში და ჩვენ კიდე რაღაც ტექნიკა გვაქვს იქ სერიოზული სხვათა შორის, და თქვენც რო გინდოდათ კვლევა და იმ ადამიანსაც რო უნდა და ცალ-ცალკე რო იყავით და ერთიანობაში კვლევის ჰაბი შექმნილი. ხო, დაახლოებით და თან მე თუ ის თქვენი იდეას ვიკვლევთ პირობითად, მეც გეხმარები, ესეც გეხმარები. ბევრი ხარ მეგეხმარები. რა თქმა უნდა, ესე და ასე ვაპირებ გაგრძელებას. ამიტომ ბევრი საინტერესო რაღაცები წამოვა რა იქ არა. აი ამიტომ ეს არის და მეორეც კიდე, ნუ ეს უნდა ვამბობ რომ უნდა დამთავრდეს ყოველ წუთას პირობითად გერმანელებმა თქვეს, ამერიკელებმა თქვეს, რუსებმა თქვეს. არა, ქართველები იტყვიან და წაიღებენ იმას. დიახ. როცა მე ვლაპარაკობდი, მე ხო კომუნიკაციის ამდენი ხანია ხსნი, რომ ემოციების მართვა
სანამ ამერიკიდან არ ჩამოვიდა ხმარო ემოციური ინტელექტი, უკეთესი ჯობიაო იმასო, რა ქვია, IQ-ს, ანუ ცხოვრების იმაზე და ეხლა მიიქცა ყურადღება. თქვენ დიდი ხანი ამბობდით? ხო, მაგრამ ანუ ემოციური ინტელექტი არ დამკვირვებია კომუნიკაციაში რო შედიხარ, კომუნიკაციის შედეგი, ჩვენი საუბრის შედეგი, იცი როდის არის შედეგი? როცა ემოცია მოვახდინე თქვენს. ან თქვენ ჩემზე. თუ ემოცია არ აღძარი, რაც არის უნდა გილაპარაკო აზრი არ აქვს. ანუ გავლენა ვერ მოვახდინე. ამიტომ შედეგი, სტრატეგია და ტაქტიკა იმ ადამიანზე ის ემოცია მოვახდინო, რომელი ემოციაც გჭირდება და იცოდე როგორ უნდა გააკეთო ეს. აი ეგ არის. თუ პირდაპირ იწყებ ლაპარაკს და ადამიანები პირდაპირ იწყებენ ლაპარაკს, შედეგი არ იციან. ანუ სად უნდა მივიდე, არ ვიცი და ვიწყებ ლაპარაკს და კი ვიცი რა მინდა, მაგრამ არ დამიგეგმია კომუნიკაცია იმ კუთხით, რომ ის მივიღო, რაც მე მინდოდა. ესაა შეცდომა. ანუ ხმაურობთ რა, რაღაც მითხარი, გითხარი, რა. ხო და შედეგი ემოციაა. და ესე იგი რას ნიშნავს? თუ მე თქვენზე გავლენა მოვახდინე, ემოცია აღძარი, თუ ემოცია აღძარი, ესე იგი თქვენ ემოციებს მართავ და დარჩა მეორე მხარე, თქვენსაც რომ მართავ, საკუთარიც უნდა მართო. ეგ არის ემოციური ინტელექტი. და თუ ეს ორივე შეგიძლია, მაგრამ ჩათვალოთ ცხოვრებაში ყველაფერს აკეთებ. მიუხედავად იმისა, დანარჩენების როგორ არის? იმიტომ რომ დანარჩენი მოდ წარმოვიდგინოთ, იმას არ ესმის ეს ენა. მაშინ ეს ენა ატრიალდა ესე, რაზედაც ის იმაზე მოახდენ ემოციებს. იმიტომ შენ ხო გესმის. შენში ეს მზაობა და სიმშვიდეა. შენ თუ თვლი რომ, მოდი ესე ვთქვა, მარტივად, შენ თუ თვლი რომ ჭკვიანი ხარ, მაშინ და ის ვიღაცა ნაკლებ ჭკვიანია, მით უარესი თუ იმაზე გავლენას ვერ ახდენ. ხო. მაშინ პრეტენზია აღარ აქვს, ხო რომ ჭკვიანი ხარ. ამიტომ შენ იცი როგორ იმოქმედო იმაზე, რომ მიაღებინო ის შედეგი. და შეიძლება განსხვავებული იყოს მეთოდი. სიტყვას თქვენ სხვანაირად უნდა გითხრათ რაღაცა, მაგრამ იმას თუ სხვანაირად უნდა უთხრათ. იმიტომ რომ იმაზე ის რაზედაც თქვენზე ემოციას მოახდენს, ხო? ვერ მოახდენს. მე მაგალითად რაღაც გასაღები, მე მაგალითად ვერ თან ძალადობით ის მიჩნდება, წინააღმდეგობის განცდა მიჩნდება. ძალადობით რა? სიტყვაზე რაღაცას მახვევ თავზე, ან აი გინდა თუ არა, ხო? მე ვიცი როგორ რა დავარქვა, როგორ იმოქმედებ ჩემზე რა. ნუ, ანუ არის გასაღები, რომელთაც მე ვერაფერს ვერ გეტყვი. სტუდიაში მოსვლა კი არა, აი გეტყვი ახლა, არ მიყვარს მე. რას თქვენ ნანახი გაქვთ, ეგ არის 100 თხოვნიდან ერთის შესრულება, რომ სადღაც მივიდე. ხო, გამიმართლეთ დიდი მადლობა. გაგიმართლეთ როგორ, მაგრამ მიყვარს შინაგანად სამართლიანი როა. თქვენ რო დარეკეთ, იმის წინ კიდე ერთმა დარეკა და კიდე ერთმა დარეკა. და ის ერთ-ერთი ადამიანი, ნუ იყო ახალგაზრდა გოგო, რომელსაც ჭირდებოდა იმისთვის რა საჩვენებლად რო ინტერვიუ და მე ხო ვიცი რომ ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის. დაწოლილმა ავდექი და ჩავერთე Zoom-ში. დაღლილი ვიყავ. მე ვიფიქრე რომ თუ იმ ერთს ვუკეთებ, ამურს რატო უნდა უთხრა უარ და მე ვედავრეკე აქ. ხო, ვიცი რომ ესე მოხდა. ხო, იმიტომ რომ არ მეყვარს. აი მართლა გეუბნეთ, იმიტომ რომ იმედია რომ ჩვენი საუბარი როგორც მინიმუმ ისეთი არ იყო რომ დისკომფორტი შექმნოდათ და დისკომფორტზე არ არის, იცით რა არის, თვითონ არ არის ბუნება სულ სადღაც ვიყო, ტელევიზიებს აქვთ, ტელევიზიას მასმედიას აქვს ბუნება რომ როგორც კი რაღაცა, მოდი ესე ვთქვათ, სანახაობრივად ბევრი ხალხი გიყურებს, მერე გეძახიან გეძახის ყველა, მიხვდით, თან ერთთან რომ მიხვალ, მე მეორე რეკავს, მეორესთან რომ მიხვალ რაღაც ისა, წენა არ მინდა, მაგრამ აქვთ უცნაური დამოკიდებულება, ეხლა აღარ აქვთ ბოლოხანებს ჩემთან. რომ მეუბნევიან, რატომღაც განცდა აქვთ, რომ მე უნდა გამიხარდეს, ყველა საქმე გადავდო და მივიდე. მამასწინად ერთი მირეკავს და არცალი მართლა არ მეცალ. არაო, დილასო, 8 საათზეო თუ რაღაცაზე თავისუფალი იქნებით. თურმე დილის გაცემა 7. და მე ვთხარი გავიგე, მაგრამ მაშინ ხო 6-ზე უნდა ავდგე. რატო უნდა ავდგე? იმიტომ რომ არის ხალხი, ვისაც ისე უხარია ეს ტელევიზია, რომ მე მგონი, რა ვიცი, როცა გინდა დაურეკე, მოვა რა. მაგრამ შეიძლება გითხოთ, თქვენ რისკენ ორი კითხვა მაქვს, თქვენ აღზრდაში, აი ბავშვობიდან როგორ მოხდა, რომ აი ამ აზროვნების გზაზე დადექით, რამ განაპირობა თქვენი აზრით ბავშვობიდან თქვენი ბილიკი როგორ მოვიდა აი ამ სამყაროში და მეორე რაღაც რა არის, ცით რომ დღეს, აი კი ბატონო, ტელევიზიაში სიტყვაზე არ გინდებათ იქ მიხვიდეთ, მაგრამ ხო არის რაღაც ვერ წარმომიდგენი, ახლა გისმენთ მართლა სრული, აი ხო იცით, ერთი არის იქ YouTube-ზე რო ნახავ და ხო აგერ თვალებში გიყურებთ და საუბრობთ და უგრძნობ ყველაფერს, რასაც რაღაც კარგია, მაგრამ ხომ ვერაფრით ვერ წარმოვიდგენ, რომ ინდიფერენტული იყოთ ახლა თქვენ სამყაროსადმი რა, ხვდებით და არ გინდოდეთ რომ უკეთესი იყოს, აი უკვე
ხედავ შეუძლებელ კატეგორიაში ვაგდებ და მაშინ თუ ტელევიზიაში მისვლა გასაგები არ არის, მაგრამ რითიც ცდილობ თავს. გეტყვით. ჩემი ფინანსური შემოსავლები არ არის უნივერსიტეტებში ლექციების კითხვა. პირიქით, გასავალიც არის ზოგიერთ უნივერსიტეტში, ანუ მე მეტი ხარჯი მაქვს, ვიდრე ის საერთოდ რამე და საერთოდ არ მაინტერესებს ის თანხა. ვიფიქრე და მიფიქრია მაგაზე, იმიტომ რომ წესით უნდა შევეწუხებინე რაღაც. ძალიან გრძელი გზა ვერჩი. ჩემი სტუდენტი. 20 კაცთან ხო ვიმუშავე. მე კიდე ხო ვიმუშავე 20-თან. იქ ხო კიდე 15 იყო. მე ხო რაღაც სიმრავლე უნდა შეგროვდეს. ნუ რა ვქნა, ახლა ხეჭეჭურივით არის, მაგრამ ეს ამას ვაკეთებ. ეს არის თქვენი. კი, ეს არის ჩემ. სათავეში ჩავდგე და მიტინგზე დავდგე და არა, ნუ მე რას გეუბნები 30 წელი რა. ამაზე ეს არ არის ჩემს. იმიტომ რომ მაშინ გან არ შემილია. მაშინ ცოტა ისეთი რაღაცები უნდა გავაკეთო, რაც მე არ მომწონს. ხო. მე ხდე სხვა როლში ხარ რა. შეიძლება ეგეც რაღაცას თუ იმ ადგილას სადაც უკვე უფრო მეტი ღრმა თუ არ გენდობთ არ ჩავყოთ. ეს პროსტო ძალიან მაინტერესებს, აი 15, 20, 15, 20, აი ამ სტუდენტებთან რა არის ის რის მიღწევასაც ვასწავლებ. კომუნიკაციის კანონზომიერებებს რო ისწავლეთ, რა ჩვენ ხო არა გვაქვს ლექცია, რო ისწავლეთ, ის მე რო გელაპარაკება ადამიანი ყველაფერს ხვდები რას გეუბნები. ზუსტად კომუნიკაციის კანონზომიერებას ასწავლით? კომუნიკაციის ფსიქოლოგია ქვია, სადაც შედის ერთ-ერთი დიდი ნაწილი არის манипуляციის ტექნიკები. თქვენ როცა манипуляციის ყველა ტექნიკას ისწავლით, ის ადამიანი რო იყენებს ორ წამში ხედავ. ანუ უკვე ადვილად იჭე. აი მაგალითად მარტივი რაღაცა გონების, კაი გადაცემა ეს გონების თამაშები, მაგრამ კომუნიკაციაში როგორ არის? როგორ შეიძლება შეგატენოთ რაღაც? პირველი მე მჭირდება მომხდარი ფაქტი, რომელიც არსებობს, მერე მჭირდება ვარაუდი და მერე მჭირდება მომხდარი ფაქტი. თუ ეს ერთთლიანობაში წარმოუდგინე, ადამიანი აღიქვავს როგორც ფაქტს და რეალურად ტყუილია სიტყვაზე, ხო? თქვენ შეხვდით ვიღაცა, რა ვიცი, კოტეს პირობითად. ეს არის ფაქტი. და მე ვამბობ, რომ აი ლევანი შეხვდა კოტეს შემდგომში, იმიტომ რომ გადაეწვათ მაღაზია, დაუკავშირდნენ ვიღაც თედოს. და ფაქტი რა მაქვს, კოტეს შეხვედრა და თედოს რო დაუკავშირეთ. რადგან ეს თავი და ბოლო ფაქტებით მაქვს დაფიქსირებული, შუა ჩასმული ვარაუდი ესენი აღიქვავენ, რომ ხალხი აღიქვას, რომ ესე იგი მართლა მოხდა. ერთ-ერთი ვარიანტი ყველაზე მარტივი, რომ დემაგოგისგან თავი დაიცვა, არის, რომ როგორც კი ინფორმაცია გაიგე, თუ კარგადაა შეკრული, პირდაპირ უნდა გადმოყარო ფაქტი, ვარაუდი. მერე ვარაუდი გადაწიო, შეხედო ფაქტებს და იძლევა თუ არა ის საშუალება იმ ვარაუდის. აღმოაჩენთ, რომ 99%-ში, რასაც ჩვენ ვისმენთ, საერთოდ შეუძლებელია ის თქვა, იმ კომბინაციის და ის დასკვნა გამოვიდა. მაგრამ манипуляცია, ეს არის ერთ-ერთი და ყველაზე ადვილი მეთოდი. ახლა სტუდენტმა ეს რო იცის, მოისმინა. თქვენ განა იმიტომ ასწავლით, რომ ამათმა წავიდნენ და манипуляცია აკეთონ, არამედ манипуляციისგან რომ იყვნენ დაცულები. ნუ აბარა, როცა იცი რას გიკეთებს ისა, ხო? წყაროს დაბინძურების ტექნიკა, ტიპი როგორ გამოიყვანო მოთმინა. რა უნდა მაგალითად უყურეთ იმაში პოლიტიკას რატო არ მომწონს ხოლმე სახელმძღვანელოა წარმოიდგინეთ, წიგნია ესეთი წიგნი. წერია რომ თუ ხარ ეს საქართველოს დაწერილი წიგნი არა ქართველების ზოგადად თუ ხარ ოპოზიციაში და ხელისუფლებას ურტყავ ძირითადი დებულებები რა არის პირველი უნდა მოახერხო რომ ხალხი და ხელისუფლება დააშორ ამოცანა ეს არის ანუ ჩემი ნარატივი უნდა წავიდე მეორე წერია რომ რა მჭირდება ამისთვის უნდა იძახო რომ თქვენი ფულით და ეს უნდა უთხრა ხალხს ისინი გამდიდრნენ ვიზუალური კადრები წერია რა გჭირდება უნდა ანახო რომ ის გადმოდის ჯიპიდან პირობითად ან რა ვიცი რესტორნიდან და აქ ნაგავში იქექება ტიპი. ანუ დავაპარალელო ხო? ხო იცით ლევანს ნამყოფი იქნებით ქვეყანაში. მასეთი კადრის ამოღება ნებისმიერ ქვეყანაში, ოღონდ სკანდინავიურიდან არ ვიცი, ნებისმიერი ქვეყანიდან ავიღებთ მე და თქვენ 20 წუთში მასეთ კადრებს. პლუს ეს ნარატივი, პლუს ეს კადრები იწყება ისა. ისე რომ დიდი ფიქრი გჭირდება სამწიგს წაიკითხავ და იცი როგორ გავუყურებ. მე ამას რო უყურებ, ხო ხვდები არა რომ როგორ აღიქვავ, ნუ შენზე სულ სხვა რეაქციები, როცა იცი. ისე საინტერესო რა იქნება, იცი, ეხლა თქვენ და თქვენი სტუდენტების ჯგუფი რო შეიკრას, ვინც ეს ისწავლეს და რაღაც ხო არის ხოლმე საიტები რო fact check თუ რაღაცა, manipulation check რაღაც უნდა იყოს.
იმიტომ რომ როგორ რამე კურსებს არ ატარეთ, მე დამაინტერესა ეხლა თქვენ, მართლა დამაინტერესა, როგორ უნდა ვისწავლო, რა უნდა მოვიდე. თუ მაგისტრატურებს გამოვრიცხავთ, არის ორი ვარიანტი ასეთი რაღაცების. ერთი არის ჯიპა აკეთებს საავტორო კურსებს და იქ არის ზუსტად ის ხალხი, ეს კი არ არის სტუდენტი და დიპლომი, ვისაც ეს აინტერესებს, შაბათობით არის ხოლმე 3-დან 6-მდე. და ცხადდება, ეხლა მე მაქვს გაჩერებული, იმიტომ რომ არ მაქვს დრო ცოტა ხანი, მაგრამ ცხადდება, ყოველ წელს არის წელიწადში ორჯერ. ჩვენ აქ ვერ განახებთ მე-4 სართულზე გვაქვს, ეხლა ვეძახით, ანუ ეხლა იწყება მე-10 აუდიტორია რა, ანუ ესე იგი აქ მუზეუმია ილუზიების, მე ჰოლოზეუმია და ზემოთ არის კიდე დიდი 500 კვადრატულიანი ძალიან მაგარი ფართია, რომელსაც ლექციებს ვაპირებთ რომ დავუთმოთ. ეხლა ვიწყებთ მე-10 აუდიტორია და უცებ ვიფიქრე რომ თუ შესაძლებელი იქნება თქვენც გთხოვთ. ხო. რატომ არა თუ ჩვენი მაყურებელი ეხლა დაინტერესდება და ჩვენ შევძელით რომ გავყიდოთ იქ ადამიანის დასწრების ბილეთები და მე პირადად მაინტერესებს და მოკლედ მაგაზეც დაგიკავშირდებით თუ შესაძლებელი იქნება. აბა ეხლა გაიფიქრეთ რამდენი წინადადება მაქვს გავსინო, მაგრამ მე-10 აუდიტორია არ გინახავთ თქვენ ჯერ. არა, მაგაზე არ არის ლაპარაკი, დროის ამბავი. სადმე არის შესაძლებელი რომ უნივერსიტეტში მაგისტრატურაზე არ ჩავაბარო და მაინც შევძლოთ თქვენი ლექციის მოსმენა. ან ჯიპაში, ან სატრენინგო ცენტრი არის ჰედვაისი, ვისთანაც ვისთანაც აპრიორში თანამშრომლობ. და ძველებთან ვისთანაც მაქვს თანამშრომლობა, იმათთან არასდროს არ წყვიტავ ხო, ну სიტყვაზე ტრადიცია გვაქვს რა და ახალი მე არაფერი არ შემომატებია, იმიტომ რომ მაგის დრო არ მაქვს, იმიტომ რომ სხვა ლექცია. ამიტომ ცოდნა არის ყველაზე კარგი ინსტრუმენტი, თავდასაცავიც, იარაღიც, მინიმუმ შენ თავს გაუფრთხილდები. კიდე ორ კაცს ასწავლი იმას ხო, მარტო ჩემი არ არის, კიდე 3-ს დაანახო და მე ვფიქრობ რომ გამრავლდება რა ეს რაღაც რაოდენობის მე სწავლა ხო? იმაში რა ხო მონანიებაში ყველამ აბსურდი თქვა და ბოლოს ხო მიხვდებიან რომ რაც მე ხო რაოდენობაში წავა რა და ხარისშიც წავა რა. მაგრამ უბრალოდ ამაზე წყდება გული რომ რეიტინგის მაჩვენებელი ნახობის რაოდენობა. აი ეს როგორ შევაცვლევინო რა. რას გულისხმობ? ანუ მაგარი ხარ თუ ბევრმა გნახა. რა ნახა რა აქ მნიშვნელობა, მაგრამ თუ ბევრმა გნახა და აი ამაზე გამოკიდების გამო უგემოვნებო და უაზრო რაღაცებია ხოლმე. მე ვიცი მაგაზე პასუხი, რასაც თქვენო. თქვენ ხო თქვით რომ ბავშვებსო კი არ უნდა უთხრაო რომ წიგნი მასაკენიო, წაიკითხეო. არამედ იმათმა ნახონ რომ წიგნი წაიკითხონ. აი მაგალითად ახლა განა იმაზე აი თქვენც თუ გინდათ გადახედეთ ჩვენს ეთერებს და ჩვენს დამოკიდებულებას. ჩვენ აქ ერთმანეთთან პირობა დავდეთ რა, რომ ერთადერთი რაც მართლა გვაინტერესებს იმას რეიტინგი აქვს. ეხლა ქვეყანაში რა ხდება ხო წინა შაბათს იქ ბერა და იმის სიუჟეტი იყო და აქ ჩვენ ვიჯექით და რაღაც ისეთ თემებზე ვლაპარაკობთ. ანუ ჩვენ ვართ ჩვენ. ის ეგეც კაი ის იყო. ის სიუჟეტი კაი გავიდა რამდენი ხანი უნდა ატრია. წარმოიდგინე. ხო. იმიტომ რომ რეიტინგი აქვს რა. ხო და რეიტინგი აქვს, მაგას გეუბნები თორე ბოლო ხო იმ დროში რამდენი კარგი სასარგებლო რამეს ხო რამდენი სასარგებლო ხო აი თუნდაც ეს ჩვენი საუბარი რო ენახა ის ჩვენ საუბარს ნახავს 5000 კაცი ერთ თვეში და იმას უყურა 9 მილიონი, მაგრამ თუ მე და თქვენ არ დავნებდებით თქვენ სტუდენტებთან გააგზავნეთ არა რეიტინგის გამო, არამედ იმის გამო, რისიც გჯერათ. მე ჩემსაც გავაგზავნე და რაღაც რაოდენობა მშობლები წყალებში წიგნის წაკითხვას კი არ მოვუწოდეთ, არამედ ჩვენი დავიწყეთ და რეიტინგს ფეხებზე დავიწყეთ გამოვა. ცოტა ისეთ დღეში აღმოჩნდნენ, ეკონომიკური მდგომარეობა რო არ არის. ეს შოვლები, სადაც არის, გადამკვდარიან ამ მუშაობას. მე მაგალითად ლიტერატურას ვამბობ, მხატვრული ლიტერატურა არ წამიგითხრია დიდი ხანი. მეც. იცი რამდენი ხანია, შეიძლება 15 სერიოზ, იმიტომ რომ მე რო ეხლა წიგს ვიღებ, ჯერ ესეთი იმდენი საქმე მაქვს, რომ ის მინდა მოვითავ და მე მეძინება. ნახევარ, ანუ ვერ იმაში. არა და იყო, აი იცი რომელი პერიოდი, სადაც ნორმალური დასვენება როგორც ერთი თვე რო ისვენა, რო ამოხვალ რა, კიდე ზღვიდა. აი რო დაждები სტილში. წაიკითხა რაღაც. ეგ აღარ გქონია დიდი ხანი. ეგ სიამოვნება. მე რო გეძახი ლევან არ გინდა ივახშმე და მე გააგზავნე და შენ რო თქვი ხო, მოვა. და მანამდე რასაკეთებ კითხულობდი. ხო, ძალიან მაგარი ის არის, განცდა ხო. და აღარ აქვს ხო? მე რა მაქვს იცით ეხლა, ანუ მეც ვეღარ ვკითხულობ, რამდენი სცადე ლიტერატურის საკითხვა.
აღარ გამოდის, იმიტომ რომ 1-6 წელია ყურში მაგ გარჭობილი აუდიო წიგნი, ოღონდ ეს არის სულ ტექნიკური ან რაღაც, მოკლედ რაც მე მაინტერესებს იმაზე, ეს ხატრული ლიტერატურა და გადაეჩვია ტვინი. ანუ რაღაცას კინოს ვეღარ უყურებ რა. ой, სხვათა შორის ძალიან საინტერესო მოსაზრება ის ციფრულ გონებაჩლუნგობაზე, ხო? რაზე ციფრულ გონებაჩლუნგობა? ხო, არა, მე თვითონ ჩემი კოლეგა საუბრობდა იქა და არის რომ აი ეს რო გაქვს, ხო, ტელეფონის სკროლავ ინფორმაციას სკროლა. ანუ ტვინი თვითონ კი აღარ გამოიმუშავებს პროდუქციას. წავიკითხე, შევიდა, წავიკითხე. ხო, აღარ მჭირდება ჩემით მოფიქრება. ხო, და ეს ნიშნავს რომ ბოლოში გექნება და რო დაფიქრდე მექანიზმი მართლა ეგრეა. ანუ მე კი აღარ ფიქრობ. რა თქმა უნდა, ხო და ეს დედაჩემი დღემდე ალბათ უფრო კარგად გაამრავლებს 27-44-ზე ვიდრე მე. მართლა. იმიტომ რომ მე აღარ მჭირდება კალკულატორი მაქვს აქ და ხანდახან 12-7-ზე და ეხლა არ ყვია რომ 84-ია უნდა წახვიდე რაღაც მასაკნა. ვიცი რა. ხო, ეგ არის, არ და მას მარჯი სჭირდება. გონებას სჭირდება. რაღაც მომენტში ესეთი რამე ხო არ არის აღონდა. აი პრინციპში იმითი რომ მე კალკულატორი დავითრიე და ტვინი გამინთავისუფლდა იმაზე ფიქრისგან როგორ გავამრავლო ის რაღაც ენერგია რომელიც ამის შენარჩუნებაზე ტვინში ზრუნავდა რომ მე უნდა გამრავლების ტაბულა ვიცოდე რომ მანიფესტირებდე წარმატებას ცხოვრებაში ეს ენერგია რომ მომეხსნა საერთოდ ხო არ გაქვს რა ხო სადღაც იმაში უნდა დამმატებოდა რაღაცაში ხო და დაგხვეწე. ხო, მაგრამ რაში დაგემატა? ზუსტად იმას ვამბობ, ტვინი გამოიჭედა სისულელებით მეთქი. მე ხვდი ანუ დაიკავა და სხვა რამე. დაიკავა იმას, ხო. განა აზროვნებამ კი არ ჩაანაცვლა, არამედ უბრალოდ გავინთავისუფლე, ხო. მე მაგალითად ის მქონდა, რა ქვია, შევამჩნიე, რომ დაღლილი თუ ვიყავი და რამის ნახვა მინდოდა ფილმის, ამერიკულ ფილმს ნახულობდი და თუ ისე მინდოდა ევროპულს და მე დავფიქრდი, რატო? იცი რატო? ჰოლივუდის ფილმებში ყველაფერი არის გასაგები. მაგალითად ოჯახი თუა, ბავშვი თუ შემოვიდა და მამას უთხრა რომ მიყვარხარო, მე ვიცით რომ ამბავს მოიტაცებენ ან აუფეთქებენ. მე ეს დაურეკავს თავის ძმაკაცებს, სადაც ვიეტნამში რო იბრძოდნენ, ან არ დაურეკავს. მე აიღებს ამ იარაღს, ხო ყველას გადაულის იქა და ბოლოში მიდის ბოლო ტიპთან, თავარ ტიპთან, რომელიც ჯერ მოერევა აუცილებლად ეგრევე არ კლავს. და თან იმას მერე მოუნდება 2 საათი ლაპარაკი, ესე გამოჭერილი რომ ყავ, იმდენს ელაპარაკება, რომ ბოლოს ეს ადგება და ანუ სიუჟეტი იმდენად ბანალურია, რომ აზროვნების პროცესი არ გჭირდება და მიყვება გომბეშოს. ადვილად. და ევროპულ კინოს არა აქ ეგეთი. ნებისმიერი ეხლაც რო ჩადო, ეგრევე უნდა დაიტვირთოს. გონება უნდა დაიტვირთოს რა. და მივხვდი რომ ეგ გომბეშოს ეფექტია, ზიხარ უყურებ. ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მაინც უყურებ. ზეპირადიც რა მოხდა. და მიუხედავად იმისა, რომ ამას ხვდებით, მაინც როცა სუბუქად გინდათ გაატაროთ ამერიკულ შართავ გეღლება რა, არაფერი არ გეღლება რა, ეგეთი მომენტია. ხო, მაგრამ ეგ სხვადასხვის მართალი თქვით. გაჩლუნგებს. თუ ტვინს სააზროვნო არ მიეც, ამოცანა არ მიეც, ხანში შესულ ადამიანებთან მოპყრობის ერთ-ერთი რეკომენდაცია, რაც არის, არ შეიძლება უფუნქციოდ დატოვო. მეხტე, უფუნქციოდ რა არაფერი არ გავაკეთებინო. რომ სრული კომფორტი შევქნა. 97 წლის რო იყოს, უნდა მოუგონო თუ არ აქვს საქმე. ის იქ ხედავს სიცოცხლეს. აი ესე ვიჯდე და ყველაფერი მქონდეს, ეს არ არის, ანუ შეცდომაა რა პრინციპში. მე ხო არ ვამბობ. უბედურს ხდის ხო ადამიანს? კი, როგორც კი ფუნქციას გართმა, როგორც კი აზროვნების პროცესი აღარ გჭირდება, აი კლავ ხო. რა მნიშვნელობა აქვს ცოცხალი ხარ თუ არა? ვაჰ, აია, პრინციპში ანუ დამრგვალებისკენ მინდა წავიყვანო, ლაშა რამე ხო არ არის, რაც ეს უნდა დავიწყო შეხსენება, დამავიწყდა, რომ კითხვები შეუძლია მაყურებელს და თავიდანვე არ თქვი, როგორც მინიმუმ მაყურებელს თხოვ, რომ გამოიწეროს ჩვენი YouTube-ის არხი, იქ პატარა ზარის ღილაკიც არის, იმასაც დააწვეს, ეხლა მე უმეტესობა შეიძლება Facebook-ზე ნახულოს, რომ გადავა YouTube-ზე. ეს ვიდეოც დაიდება შემდგომში YouTube-ზე. დიდი მადლობა რომ მოხვედით და აი კი მითხარით ის რომ ისე მესიამოვნებთ თქვენთან საუბარი რომ კი მითხარით რომ ეგ დამოკიდებულება გაქვს, მაგრამ ჩემ თავს მაინც თავხედურ უფლებას ერთხელ კიდევ ვიცევ რომ დაგირეკოთ იქნებ გამომივიდეს, იქნებ იმ დროსაც მანამდე ვინმე გოგონა გამედა რაღაც იქნებ დაემთხოს რა. ხო, კარგი ნახოთ. ხო და რა ვიცი, იცით რა არის აგიხსნით. ძვირფასი სტუმრები ჯერ არიან, ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო სტუმარი იყო, მაგრამ აუცილებლად ხედავ რომ
უნდა დაუბრუნდე ანუ თქვენაირ ადამიანებთან უნდა დაუბრუნდე, იმიტომ რომ ეს რაღაც 10,000-ობით ვერ ვიპოვეთ და თქვენ ძალიან განსაკუთრებული აზრები გაქვთ და როგორ არ გავაგზავნო ეს დიალოგი არ ვიციოდეს. მე რაღაც ადეკვატური თემა რო იქნება და მაინც თქვენ ეხა უარსაც რომ ეტყვით, მე მაინც ვმანიპულირებ ეხლა რა თქვენ. ვმანიპულირებ ეხლა? რაზე? ეხლა ვმანიპულირებ იმაზე რომ ვცდილობ რომ ჩემი მიზანი რომ კიდევ ერთხელ გიხილოთ აქ. მე ნახე რა ზუსტად თავში მაგას ვამბობ. თუ დავარქმათ ყველაფერს მანიპულაციას იცის რას ვეძახი? აი რაც მე გითხარი დემაგოგის, ანუ არასწორი გზებით შენზე გავლენის მოხდენა. იგი ამას ვეძახი მანიპულაციას. რაღაც ეგეთ. დანარჩენი ვარიანტი, რა თქმა უნდა, კომუნიკაციის აზრი ზეგავლენა. აბა წარმოიდგინე, მელაპარაკებ და ზეგავლენას არ ახდენ. გინდა გილაპარაკე, გინდა გიხმაურე. ამოცან არის, ამიტომ მე არ მაღიზიანებს. ჩვენ არ დაგცალდა, მაგრამ მე ტყვილიც არ მაღიზიანებს. როგორ არ დაგცალდა? არა, არ დაგცალდა რა ვარიანტი, ეს დიდი თემაა, ხო? ტყვილი რატო არ მაღიზიანებს? თუ თქვენი ტყვილი ემსახურება იმას, რომ თქვენ უფრო კარგი გამოჩნდეთ, ვიდრე ხართ, მე მაგაზე არ უბრაზდები. თუ თქვენი ტყვილი ემსახურება იმას, რომ ვიღაცას ცუდი გავუკეთოთ, მაგაზე რეაქცია მაქვს. ვა, რა მაგარი რამე თქვით. იცით ერთ-ერთი თემა, ერთ-ერთი ვიკენდი მქონდა, ნეტა მაშინ მოსულიყავით. მაგარია. ერთ-ერთი ვიკენდი მქონდა, ესე დავარქვი, სიმართლის უფლება. და მე კაცრად ვამტკიცებდი, რომ არანაირი ტყვილი არ შეიძლება. იმიტომ რომ ტყუილში არის ძალადობა და ასე შემდეგ და ეხლა თქვენ რანაირი ტყვილი აღწერეთ, რა მაგარია, როდესაც მე თითქოს თქვენზე არ ვიძალადე რა. როდესაც ჩემში მიზანი არ იყო რომ თქვენთვის მომეყენებინა ის. თითქოს ამან იქ ბევრ კითხვას გასაპასუხი. ოღონდ მაინც სადღაც მჯერა რომ თუ მე, ოღონდ ძალიან კარგად გავიგე სხვაობა, ძალიან კარგად. ზრახვაში იყო დიდი სხვაობა. სადღაც შეიძლება ეს ჩემი რაღაც ზედმეტი სიგიჟეა, მაგრამ მაინც მჯერა და აი თუნდაც ტყვილზე გავაკეთებ ვიკენდს და კიდევ ერთხელ მაგაზე შევიკრიბოთ, რომ დიდი თემაა. თქვენ რო ამბობთ, რომ მე თუ ვცდილობ, რომ ჩემი თავი უკეთესად წარგიდგინოთ, თქვენ ტექნიკურად მაინც ვცდილობ, რომ თქვენზე ბოროტული ან ძალადობრივი აქტი ჩავატარო, იმიტომ რომ თქვენ თუ არ გეგონებოდათ, რომ მე კარგი ვარ, ანუ უკეთესი ვარ ვიდრე ვარ, შესაძლოა თქვენ არ გექნათ რომელიღაცა ქმედება ჩემი გულისთვის. და შესაბამისად მე თქვენს ცხოვრებაში ხელოვნურად ტყუილის გზით გაგაკეთებინეთ მოქმედება, რომელ მოქმედებასაც თქვენ არ გააკეთებდით, რო გწოდნოდათ, რომ ისეთი კარგი არა ვარ, როგორც თავი მომაქვს. მე რა. ნუ ხოდა, იცი რა, მაგიტომ დაგეთანხმეთ, კი მეც გავავლე. უფრო გაგირთულებთ ისა. ტყვილი არის რეალობის შეცვლა ან შელამაზება, ხო სწორი ვარ? ნუ ეს არის, ხო, რაღაცა არ გითხრა ან შევცვალე ან სუნამოს დასხმა რა. მაკიაჟის გაკეთება რა. ახლა რო გეჩხუბო რომ რა არის შენი სუნი არ არის ვისატყუებ მეთქი. მე რა. გინდა რომ ლამაზად გამოიყურებდი? მე ხვდი, ამაზეა. ხო, მაგიტომაც მაგარი დეტალია ხო. ტყვილი არის ადაპტაციის მექანიზმი. მე ისა რა ქვია, თუ გითხარით რომ არ დაგინახოთ ვიღაც იმასთან, რა ვიცი მე მურმანთან მეთქი მე დაგიმალეთ. თორე ქცე მეთქი სიტყვაზე, რომ იქნები დამალა და ვინ გააკეთა ტყულს ვინ შეუწყო ხელი? მე. იმიტომ რომ თქვენ გჭირდებათ ადაპტაცია გარემოში და გაიძულეთ შიშის გამო რომ მომატყუოთ. მე თუ ვიტყვი რომ სამსახურში 5 წუთი ვინც დააგვიანებს მეთქი არასაპატიო მიზეზით, გაგიშვებთ სამსახურიდან, მერე უსმინე ამათ ვის ბებია გაუხდა ცუდად, ვის საბურავი ჩაეშვა, იმიტომ რომ მე შევქმენი სისტემა, სადაც შეგუებისთვის დაჭერდათ ხალხს ტყუილი. მაგრამ აი რაღაცა მორალის სხვა აი მორალი არის რომელზე მაქვს რეაქცია, როცა შენ მეუბნევ ისეთ რაღაცას, რომ შენს გამო მე ვიღაცას რაღაცა ცუდი გაუკეთო, ანუ ვიღაცა გავაფუჭო, აი მორალის საკითხი მან დგება, თორე ჩემთან ლამაზი ჩემთან მატყუარებს უყვართ ხო ლაპარაკი, იცი რატო? რომელი უფრო ბოროტია, სულ ვამბობ იმისთვის, რომ ფუფალასთვის რომ დამემტკიცებინა, რომ შიოლა არ ყავდა და კაცი არ ყოლია და იტყუება. მე კაი ტიპი გამოვალ და ის გამოვა ცუდი, მე გამოვალ უსაზიზღრესი ტიპი, ოღონდ მე რა უნდა ვიცახო, მე ჭეშმარიტება უთხარი. ამიტომ ტყუილს ხშირად ესთეტიური მხარეც უფრო ლამაზი აქვს და უფრო კეთილშობილი შეიძლება იყოს
ვიდრე სიმართლეა. გააჩნია. მე მეორე კუთხეზე იმიტომ ვამახვილებ ყურადღებას, რომ პირველზე ყველა ლაპარაკობს, ტყვილი არ შეიძლება. და გაიხსენეთ ფილმი მომატყუე. შვილს რო ეხვეწება არ შეიძლება, ჩვენ რო ტყვილი არ თქვათ, ვერ ვიცხოვრებთ. ის ჯიმ კერი რო თავად. ხო და მეორე რა, მაპატია და თუ ტყვილი ესეთი ის არის უზნეოა. საერთოდ ამ პოლიტიკოსებს როგორ ირჩევენ? ნებისმიერ მხარეს გეუბნები, ნებისმიერ თითო ტიპს რა. ხო და მეც ვიძახი რომ თუ ჩვენ გავიაზრებდით რომ ტყვილი უზნეოა, მე რა მგონია იცით, მიზეზი რატომაც ესე უზნეო და არ მიგვაჩნია ტყვილი, მაგრამ მოდით ამ თემაზე მართლა ამ თემაზე ღირს კიდე ერთი მოbrunება, მაგრამ მიზეზი რატომაც ჩვენ მიგვაჩნია რომ ტყვილი არ არის არც ეგეთი უზნეობა არ არის რა იცით, იმდენად ერთმანეთს ვატყუებთ, რომ პრინციპში თუ თითს გავიშვერთ, რომ პოლიტიკოსები ცუდები მარტო იმიტომ არიან, რომ იტყუებიან, ეგრევე ისრებით ჩვენსკენ წამოგვივა და ამიტომ გვჭირდება, რომ ეს დანაშაული ვაპატიოთ, არაუშავს და სხვა რაღაცეებში ვეძებოთ და მე კი ვიძახი, რომ ჩვენ გავიაზროთ, რომ უზნეოა, პირველ რიგში ჩვენ თავებს უნდა შევხედოთ, უცებ ერთმანეთს უნდა შევხედოთ, რომ საშინელ უზნეობას ჩავდივართ ყოველ წამს, ამის მერე ვერც ერთი ვერავინ ვეღარ იძალადებს, ხვდებით? განამარტო ტყვილით. საერთოდ ტყვილი არ იქნება ტყვილი, ანუ ეს მე მატყობს რომ არ განვსაჯო სხვა მატყუარა, იმიტომ რომ მე თვითონვე ვარ მატყუარა. როგორც კი მე მივიღებ იმ ფაქტს, რომ დავიწყებ სხვა მატყუარის განსჯას, ჩემი მოტყუების აქტი გაუქმდება. კიდევ უცნაურ ტყვილზე გეტყვით, ამბობ ტყვილს, მაგრამ რადგანაც შენ დისკომფორტი გაქვს, რომ ტყვილს ამბობ, მე იჯერებ შენვე ტყვილს და აქედან გონია რომ მართალია. ამ შენ თავი დააჯერე, იმიტომ რომ დისკომფორტი გქონდა. ხო და ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ცოდნა მაგალითად ტყვილზე დავაჯერეთ, ჩვენი თავი მოვატყუეთ, რომ ტყვილი არც ისეთი ამორალური არ არის. და ეს იმდენად გვაწყობს, იმიტომ რომ ვიტყუებით წამდაუწვევ, ეს დანაშაული იმდენად შიგნით არის, რომ გავამართლეთ და პოლიტიკოსებიც გავამართლეთ. აი ამას ხო და მაგაზეა საუბარი. უბრალოდ მე ვამბობ, რომ ის რაც ორგანიზმის ადაპტაციის მექანიზმებია, ფსიქოლოგიური ადაპტაციის მექანიზმები, ჩემთვის არის მისაღები როგორც ფსიქოლოგისათვის, მე ხვდი? ტყვილი არის ადაპტაციის მექანიზმი. შენ რომ მე როცა ვიღაცა მატყუებს, პირველი რაზეც ვფიქრობ, მომატყუე კი არა. განზრახ ხოს ვეძებ. რატო დაჭირდა? ანუ ჩემი თავი ირთვება მაგის ანალიზის რას აკეთებ ამით რა. მაგრამ ხო არ ფიქრობთ, რომ ის კარგს აკეთებს? ანუ ეს გასაგებია, რომ ეხლა იმაზე დაარც რატომაც, რომ შემატყუარაო, ჯობია იმაზე ვიფიქრო, თუ მინდა რომ წინ წავიწიო. ეს გასაგებია, მაგრამ აი აქტი რომ შემატყუარა, მაგრამ არაუშავს. და ადაპტაციის მექანიზმი ცოტა პრიმიტიულად რო ავხსნათ რა. წყალში რო ჩაგაღვინთინოთ თქვენ, რადგანაც ჰაერი არ გექნება, თქვენ შეიკავებთ სუნთქვას. ეს არის ორგანიზმის რეაქცია. თუ მოგათავსე ისეთ გარემოში, სადაც შენ ტყვილის გარეშე ვერ ჩერდები, ისიც არის რეაქცია. და იმაზე რატო არ ვჩხუბობ? რატო იკავებ? სხვა რაღაცა არის. ნახეთ, მან მორალის ერთი პარამეტრი შემოდის. მაგალითად, მე კაცს არ მოვკლავთ ხო თქვი, მაგრამ თუ თქვენ მიტევთ მოსაკლავად რა და თავდაცვის რეჟიმში აღმოჩნდი, მე მაგას აღარ დავარქვევ რომ მოვკალი. შესაბამისად, ყოველთვის ერთადერთი რამე რაც ძალადობას შეიძლება გაამართლებდეს, ალბათ იქნებოდა თავდაცვა. მე თუ ვიღაცა ჩემზე ძალადობს, ძალადობის აქტს ახდენს, მე ჯერ შევეცდები რომ ძალადობის გარეშე გავიძვრინო და მოვარჩე, მაგრამ ნუ გარდაუვალი იმანენტური ძალადობის შემთხვევაში მზად ვარ რომ ძალადობით უპასუხო. და ტყუილიც ასეა. ის ტყუილი, ჩემი აზრით, ტყუილი არ არის, რომელიც განპირობებულია ამ ძალადობით. ეხლა თქვენ შეიძლება თქვათ, რომ ნებისმიერი ადამიანის ნებისმიერი ტყუილი ამითი არის განპირობებული და ქათამი როდის და ხო? აი თუ არ იტყვით მაგას, მაშინ არა არის ის ტყუილი მოკლედ რომელზედაც კაცი თავს იცავს, იქ არ გამსჯი. მაგრამ ყველა დანარჩენი ტყუილი თუნდაც კარგი იყოს. აი როგორ გამოიყურები? და თავს გაწონებს რატო უნდა დასაჯო? ბატონო? აი თავს გაწონებს ტყვილით. არა, თუ შეამჩნიეთ მაგ დროს მივხვდი, რომ ისეთი კატეგორია შემოიტანეთ, სადაც თითქმის ვაპატიე. აი, თითქმის იმ კატეგორიაში ჩავაგდე, როცა თავს იცავდა, ოღონდ მაინც არ მიმაჩნია სწორად. ანუ
აი თქვენი გავიგე რა, გავმიჯნე რა, არ მქონდა ეგ გამიჯნული, არ მქონდა, ხო გითხარით, პირდაპირ სახეზე დავიყო, გამიხარდა უცებ ეს გამიჯნა. გეთანხმებით, მაგრამ აი იმ კატეგორიაში მაინც არ ჩავაგდებ, როდესაც თქვენ რო ხსნით, რომ ადამიანი იძულებულია რომ მოიტყუოს სიტყვაზე 1000 მიზეზით შეიძლება ხო იყოს ამ კატეგორიას საერთოდ არ ვეხები, არ ტყუილადაც არ მიმაჩნია, თავდაცვად მიმაჩნია. და აქეთ უკვე ყველაფერი ტყუილად მიმაჩნია, ოღონდ თქვენ რაც თქვით, ისეთი კარგი მხარე დამანახეთ, კარგი კი არა, ისეთი განსაკუთრებული მხარე დამანახეთ, რომ აი 99% თითქოს კარგი ხო, ეგეც არ აუშავს, თქო მეთქმეინა, მაგრამ მოკლედ რაღაც გონია რომ ნახეთ რა არის ყველაზე დიდი ფასეულობა კითხვას სვავ ხოლმე ადამიანები ძახიან რომ სიცოცხლეა ყველაზე დიდი ფასეულობა მე კი ვიძახი რომ ნებაა ყველაზე დიდი ფასეულობა თუ კი სიცოცხლეს თავისთავად განვიხილავ და ავიღებ ადამიანს ჩავკეტავ პადვალში უსამართლოდ და მეყოლება იმ პადვალში და შეუყრი ხოლმე საჭმელს ის იქნება ცოცხალი მაგრამ ამაში ფასეულობას საერთოდ ვერ ვხედავ ასევე ფოთოლში არის სიცოცხლე როცა იძახიან რომ სიცოცხლე არის ყველაზე მთავარი ისინი ჩემი აზრით ახტებიან აბსოლუტურ ღირებულებას რაღაც კოსმიურ ღირებულებას რომელიც არ ვიცი რა შეიძლება იყოს მაგრამ იმის მერე სიცოცხლე არ არის იმის მერე არის ნება სადაც შუაში ეხლა რას ვიძახი ისეთ ნება ისეთი მოვლენაა რომ რო იკითხო სად შეიძლება ნება ვიპოვოთ ვერსად ვერ ვიპოვით სიცოცხლის გარდა ის ფიგურირებს სიცოცხლეში ამიტომ რა თქმა უნდა სიცოცხლე ძალიან ფასეულია იმიტომ რომ ნებას არ ეკნებოდა ადგილი რო ეარსება მაგრამ თქვენ რომ გიყურებთ თქვენი ხორცი და მაპატეთის გამოდის თქვენი ხორცი და კბილები არ არის ჩემთვის ფასეულობა ჩემთვის ფასეულობა არის რომ თქვენ შეგიძლიათ იმსჯელოთ ტვინში იაზროთ მე რომ თქვენ დანა ჩაგარტყათ გადაგიტრიალოთ რო გტკივათ და გითხრათ აბა ეხლა იაზრონე იფილოსოფოსე მაგ დროს თქვენ ვერ აზრონებთ ვერ ფილოსოფოსებთ მე რომ თქვენ გატკინოთ წაგართვათ მოგპაროთ დაგსაჯოთ მოგატყუოთ აი აქ შემოდის როგორც კი მე თქვენ გატყუებთ ნებას ვეხები სიცოცხლეს არ უზღუდავ მაგრამ ნებას ვეხები და თუ მე მგონია რომ სიცოცხლე აღირებულება არაუშავს თქო ვიტყვი და მოვიტყუები მაგრამ თუ მე გავიგებ რომ ნებაზე ფასეული არ შეიძლება იყოს სიცოცხლე იმიტომ რომ ბალახშიც არის სიცოცხლე მაგრამ ნება არ არის ნება აზროვნება აი ეს აზროვნება რა ხო ნება და აზროვნება ქართული სიტყვა აი აქ ამაკ ესა რომ ტყუილი ამას ურტყავს რა მათ შორის მე როდესაც თქვენ მოგაჩვენეთ ჩემი თავი უკეთესად ვიდრე სინამდვილეში ვარ მაინც თქვენ მოგატყუეთ და ნება რომ სწორედ შეგეფასებინეთ მე აზროვნებაში ჩავერიე და თლად ისე არ გავაკეთე ახლა თუ რაღაც არც ეგ არის პრობლემა ბატონო ჩემთვის არც ეგ არის პრობლემა ნუ კაი ჩემთვის არ არის პრობლემა ვერ შეგაფასე სწორად მეორეც შეგაფასებ სწორად საერთოდ მეთვლი რომ რამეს როცა ადამიანი ვერ აღწევ შენ თავს დააბრალე რა ანუ სიტყვაზე ვერ შეგაფასე სწორად შენ მომატყუე არ მომატყუე გადამატყუე ამას არ აქვს მნიშვნელობა ჩემ თან ამ გაგებით არა მაგრამ ჩემს დანაშაულს ხო არ ცვლის თქვენ ფანტასტიკური დამოკიდებულება გაქვთ მე მოგატყუეთ თუ არა თქვენ კი არ უნდა გაბრაზდეთ არამედ თქვენ ცხოვრებას მიხედოთ და კარგად დაალაგოთ მაგას გეთანხმებით მაგრამ ეს თქვენ აღმატებული დამოკიდებულება გაქვთ და მაგარია მაგრამ იმითი თქვენ რანაირი დამოკიდებულება გაქვთ ჩემზე და რა კარგად ადაპტირდებით და ტყუილი ხელს არ გიშლით არ იცლება ჭეშმარიტება რომ მე ვძალადო ბევრ თემას ეხებით არის ეგეთი რაღაცა რომ თქვენ მე რომ მომატყუეთ და უფრო კარგად მომაჩვენეთ თავი თეორიულად არის შანსი რომ მე რო ეგ მივიღო თქვენ სამუდამოდ გახდეთ კარგი ხანსხან ჩვენ სულ ადამიანებს არ ვაძლევთ საშუალებას გახდნენ კარგი მიხდით ეგ ცოტა სხვა თემაა სალაპარაკო მაგრამ თქვენ ამოთ მე თუ მოგატყუეთ რომ კარგი ვარო და თქვენ ხელი შემიწყეთ როგორც შეძახილი ხეს გააკეთოთ ჩათ რაც იყო კაი იქ თუ მე დაგიფიქსირე ძალიან ბევრი კაი რაღაცა მე ის თქვენთვის მომგებიანი ხდება და ადამიანი იცვლება ხანსხან ადამიანი იმიტომაა ცუდი რომ ველოდებით რომ ცუდია ანუ შენსვა ვინ როლში მაგრამ ეგ ხო არ ნახეთ ესე თქვენ მაგარ ამას ამბობთ ფანტასტიკურია მე თუ თქვენ მოგატყუეთ რომ აი მე რა კარგი ვარ და თქვენ ეს იმის ნაცვლად რომ მათრახი და გეტყვით არახარო პირიქით ამაზე ამყევი თქვენ ჭკვიანი ადამიანი ხართ და ჩემში ცუდი კარგში გარდაქმენით მე მხოლოდ იმ ნაწილზე ვამბობ რომ
ამითი თქვენ რა გარდაქმენით, ჩემში არ იცვლება ის ფაქტი, რომ მე ცუდი ვქენი, როცა მოგატყუეთ. ანუ ჩემს აქტზე ვამბობ, თქვენ რო არ ბრაზდებით, კაი არის, თქვენ კაი ადამიანი ხართ, რომ აი ეხლა რაც თქვით, ეხლა ხო ვისწავლე ეგენიც რა. ეგ კარგია რომ თქვენ შეგიძლიათ, მაგრამ ის არ იცვლება, რომ ჩემი ტყუილის აქტში იყო ბოროტება. ხოლო თქვენ უბრალოდ ეს ბოროტება აიკიდოსავით, წამოსული ენერგია, ხო? აიღეთ და თქვენ სასარგებლოდ გარდაქმნით და მართლა კარგი გამხადეთ. მადლობა, მაგარია მაგ შემთხვევაში რა. მაგრამ ეს რომ მე ცუდით დავიწყე და შეიძლება თქვენნაირი ადამიანი არ შემხვედროდა და არ გადავეკეთებინე სიტყვაზე და ჩემი ცუდი ცუდადვე დარჩებოდა, აი მან აღარ ხდება ჩემი ცუდი არ ხრება იმითი რომ თქვენ რო კარგი ხართ, ამითი მე მაინც ცუდი ვრჩები თუ ცუდი დავიწყე. თქვენ მე გადამაკეთებ და კარგს გავხდით, მე კარგი გავხდები, მაგრამ ტყუილის აქტში შეიძლება კარგი შედეგით დამთავრდეს თქვენი მეშვეობით, მაგრამ იმ აქტში კარგი არაფერი არ იყო. ხო, ხედვებია სხვადასხვა. ხო, როგორ დაინახავ მე ვამბობ რომ ყოველთვის ვცდილობ რომ ცალი კუთხე არ მივცე მოვლენას. შეიძლება მეც რაღაცას ვფიქრობდე კონკრეტულად ესე, მაგრამ ეგრევე ვცდილობ რომ აბა მოდი მეორე მხრიდან შევხედო. იმიტომ რომ ჩემი ლექციები ხანდახან ესეთი ცალი ამობრუნებული გამოდის ხოლმე სტანდარტულ ხედვას, ავიღებ და ვატრიალებ, იცი რატო? ის სტანდარტული ხო ისედაც ყველასა აქვს. და მოდი მეორე კუთხიდან შევხედოთ რა. ანუ ის რაც ყველა მიცის და ჩვეულებრივად არის, იქი მეორე მხარე დავანახოთ და ეს მეორე მხარეების ძებნა არის კარგი. ზოგადად არის კარგი. ადამიანშიც კარგი. კაი, დავინახე რომ ეგეთი ხარ. მოდი აბა ნახოთ ესეთი, ხო? ძებნა ცუდის პრობლემა არ არის. ცუდის მოძებნის პრობლემა გაცილებით ისა. თქვენ შვილი გეკითხებათ, მამი, ტყუილი კარგია თუ ცუდიო? და რას პასუხობთ? ხანდახან არის მომენტები, როცა კარგიაო, თუ ეუბნებით, ტყუილი ყოველთვის ცუდია. ტყუილი როდესაც თავს იცავ, ის ტყუილი არ არის. აი, რომელ ორს ამორიდან რომელ პასუხს გასცემდით? მესამეს გითხარით, ტყუილი არის შეგუების მექანიზმი. ჩემი ბავშვი დაიწყებს მოტყუებას, როცა გატყუებ არ გენდობი, მე ხდი? და თუ არ გენდობი, უკვე ჩემი პრობლემაც არის. მე თუ მამა ვარ და ჩემ შვილს დაჭირდა ჩემთან ტყუილები, ეს ნიშნავს რომ ვერ მენდო, ხო? გავიგე, მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ის რაც დაჭირდა კარგი გახდა. ანუ წარმოიდგინეთ თქვენ შვილს რომ დაჭირდეს, რომ უბრალოდ რა ვიცი, თქვენი მიზეზის გამო, ანუ თქვენ ყურადღება არ მიაქციეთ და წავიდეს და რა ვიცი, მეზობელს ცხვირპირი დაუმტრიოს რა, სიტყვაზე გეუბნებით. იმიტომ რომ მამამ ყურადღება არ მიაქცია და ეს დაისტრესა და მეზობელს ცხვირპირი დაუმტრია. თქვენ კითხვით რომ ჩემი ბრალიც არისო, მაგრამ ცხვირპირი რომ დაუმტრია, ამაში ეს ხო კარგი ვერ გახდება, ყოველთვის ცუდი იქნება რომ ცხვირპირი დაუმტრია, ტყუილი ყოველთვის ცუდი იქნება, თქვენ შეიძლება გამართლება მოუწებნოთ, რატომ მოიტყუა და რა უამრავ ცუდ რაღაცებს ვაკეთებთ ადამიანები და ემპათიით და გაუგოთ, მაგრამ მისი სიცუდე, იმ აქტის სიცუდე როგორ შეიძლება შეიცვალოს? მე შეიძლება ვაპატიო, გაუგო, მივხვდე რატო ქნა, დავეხმარო რომ მეტი არ ქნას, მაგრამ თვითონ ის ქმედება, სადაც ტყუილი ამოდის პირიდან, მანიფესტირებს და თავდაცვის მიზანი არ არის ამ დროს არაფერი არ გახდეს. არ მესკეთყვი რა, გითხარი ძალიან წავა თემა და მეც დრო აღარ ამაქვს თორე. მეც ისე წესდო დაგვემთავრებინა ხო, გადავწდით კიდევ. ხო, და ამიტომ ლაპარაკობ რომ არის მარტივ რაღაცას ვამბობ, კიდევ ერთი მაგალითი ტყუილის, არც თავდაცვითი, არც თავდასხმითია. ეს არის თავგადასავალთა მაძიებელი არის ფილმი. ალენ დელონი თამაშობს ლინო ვენტურა და ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ამ ალენ დელონს ვიღაც ერთი გოგო უყვარს, ეს გოგო დაიღუპება და მაგრა უყვარდა და ამ გოგოს უყვარს ალენ დელონის მეგობარი. და რო ყვდება ეს ალენ დელონის ყვდება, ეს მეგობარი ეუბნება რომ გოგომო, პატრიციამო, შენ უყვარდი, ეს ტყუილია. არ უყვარდა, ეს უყვარდა. მაგრამ ამას რო ეტყვის, გაიღიმება და ბედნიერი ყვდება. რო წარმოიდგინოთ მართალი იქნებოდა ესე, ყვდება კაცს და მე მივედი, ბიჭო, იმ გოგოს მე უყვარდი, გაიგე? ამიტომ ღირებულებით ესთეტიური და მორალური მხარე, რომ რო ატყუებს კი არა, რო ტყუილს ეუბნება და იმანაც იცის რა და გაეღიმება ამაზე. გაცილებით მეტი სილამაზეა აქმაში, ვიდრე რომ ეთქვა. გაიგე, მე უყვარდი. ნახე, ტყუილი. აი ხე ვკვდები, წარმოვიდგინე ვკვდები რა.
და აი ბოლო წამი არის და აიქნება ვიღაცა ტიპი მეუბნება მაგ ტყუილს და ვიღიმები, მოვკვდი და გასაგებია რომ შეიძლება არ გჯეროდეს მაგაში არ მივდივარ. უბრალოდ ჰიპოთეტურად აი მოვკვდი და გავახილე ახლა თვალები და გავიგე სიმართლე რომ თურმე იმას უყვარდი და აი ეს წამი, როდესაც მე გავიღიმე იმ ტყუილის გამო იმ მომენტში კი ტყუილმა გამაღიმა, მაგრამ უკიდეგანო ჯოჯოხეთი იქნება მუდამ და სამუდამოდ ეს წამი. როგორც კი გარედან შევხედავ ამ წამს, მე თვითონვე და გავიაზრებ, რომ ეს ღიმილი იყო ყალბი, იქნება დეპრესია. არა, იმიტომ რომ ხედვა გაქვს კიდე სხვა. უყურე რა არის, მე დაგიმალე რაღაცა, იმიტომ რომ ის რო შენ გაგეგო, ძალიან გეტკინებოდა გული. ანუ მოგატყვე ამ მაგრამ თუ გავიგებდი რომ შენ მე დამიმალე ეგეთი რამე ისიც მეტკინებოდა გული. ხო და იმ განზრახვას არ გაითვალისწინებდი რომ მე მაშინ შენზე ვიფიქრე და შენ გაგიფრთხილდი. არა, მე შენ არ გაგიბრაზდებოდი, რატო მომატყუეთ ხო? ხო და მაგას არ გაგიბრაზდებოდი, გაპატიებდი. ცუდად ჩავთვლიდი, მაგრამ ის მომენტი, მიუხედავად იმისა, გაპატიებდი თუ არა, ის მომენტი მაინც ჯოჯოხეთური იქნებოდა, დებილივით ვიღიმი. აი, გარედან უყურებ, დებილი როგორ იღიმის, ასე შევხედა. და არ ქმევ შენ სიტყვებს და მე ბრაზდები თვითონ. შენ და არ ხვი დებილივით. აბა მოტყუებული ჩოჩორივით არის. მოტყუებული დებილივით, იმ ილუზიონისტა რომ მიდიხარ და ფულს რო იხდი და რო გატყუებს რა გაღიმი. ხო, მაგრამ იქ ილუზიონისტა რომ მივდივარ და ფულს ვიხდი, რომ გამოვდივარ, ვიცი რომ ფული გადავიხადე, რომ მოვეტყუებინე და ცხოვრებას არ ვაგრძელებ მოტყუებული. ხო, მაგრამ ფული გადაიხადე რომ მოეტყუებინე. კი, მაგრამ ჯამურ მოტყუებაში არ დავიტოვე თავი ოთახიდან. ანუ მე რო შევდივარ ჰარი პოტერის საყურებლად და ნამე ფილმის საყურებლად ფანტასტიკა Back to the Future მანქანებით რომ და ფულს ვიხდი რომ დავიჯერო ტყუილი რომელიც ფილმში ხდება. ბოლომდე ვიჯერებ იმ ფილმს, მაგრამ ფილმი რომ თავდება და გამოვდივარ იმ მომენტში ვიცი რომ ის ტყუილი დამთავრდა და აღარ მომზდევს თან. გავიგე, მაგრამ ხო არ ტირი ხარ მე რომ იქ მოტყუდი. არა, იმიტომ არ ტირი ვარ რომ იქ შევედი. იქ რატო არ ტირი ხარ? კი, არა, იქ მოტყუდი, ვიფანტაზიებ. ხო, კარგად იყავ. ხო და ოღონდ რა არის მიდგომა რა, ჩემი მიდგომა, მე ჩემი ხედვები რასაც გეუბნები ამასთან დაკავშირებით. იქ არ მატყუებდა კინოში არავინ. კინოში რომ შევდიოდი შესვლის წინ მითხრეს რომ ეხა შიგნით რომ შეხვალ ტყუილი იქნებაო. შესაბამისად შიგნით უკვე აი მინუს რომ მინუსი დაუწერო და პლუსი რომ გამოდის, ეგეთი რაღაც იყო რა. ანუ კი ტყუილი იყო ეს კოპერფილდის შოუ, მაგრამ ჩემმა ტვინმა ფონზე იცოდა რომ ტყუილი იყო. სრული იმერსია ამ ტყუილში არ მომხდარა. კოპერფილდი რო გამოსულიყო ზღვაზე გაეარა და ეთქვა ღმერთი ვარო და ესე თქვა აი თუ არა ვარ ღმერთი დაუფრინაო და ხალხს დაეჯერებინა და ღმერთი გონებოდა, აი ეგ იქნებოდა ფულსაც კი გადაიხდები, ეგ იქნებოდა ბოროტება. მაგრამ მე როცა ვიცი რომ კაცო ეს შოუს მანახებს, ეხლა ჩემი თავსატეხია აქ როგორ ქნან ეტა ეს არ არის ტყუილი. ტყუილი არის, როცა ის შემოდის და მეუბნება შოუს არ განახებ. კარგით. ძალიან ისამა კეთყობა ტყუილზე მაქვს რაღაცის გამო გაჭედილა, როგორც ფსიქოლოგმა შეიძლება მე დამეხმარო. თუ კონკრეტული თემაა და ზოგადად გაჭედილი, მაშინ ფსიქოლოგი. არა, ხო, ისამა ხო არ მომჩნიეთ, იცით რომ ტყვილ, ნახეთ, აქეთ არის სიცოცხლე, აქეთ არის ნება. ტყუილი არის ცენტრალური, აი ნახეთ, წარმოიდგინეთ მე და თქვენ რო ვიყოთ კუნძულზე და აქ იდოს ერთი დოზა საჭმელი, რომელიც გვეყოფა შემდეგ მოსვლამდე ახალი დოზა საჭმელის მხოლოდ ერთ კაცს. თუ გავიყოფთ ამ საჭმელს, ორივენი მოვკვდებით, ერთ-ერთი ჩვენგან სამხორცს. ამ კვლელობის აქტში არ იქნება ტყუილი, მაგალითად ესეთი ტყუილი. მე მოვედი ანუ თავს ვიტყუებ რაღაცა იქ ზურგიდან რაღაცა დანაშაულში რომ მოგპარე ტყუილია ხო ხდები ანუ შენ არ იცი ვინ აიღო ის ნივთი რომ იცოდე ვინ აი რომ მოვიდე და ავიღო ეს ნივთი უშუალოდ შენს თვალწინ ის ქურდობა ეს ვეღარ დაარქმევდი შეიძლება ყაჩაღობა დაგერკვია იქ სხვა ტყუილია ყველგან ერთ იცი რატო? იმიტომ რომ ყველა მე რომ დანა ჩავარჭე ვიღაც ტიპს და ვატკინე
ერთადერთი რატომაც ის დანაშაული არის, რომ აზროვნება ამ მომენტში ვეღარ ხდება, ტვინი ვეღარ მუშაობს დანა თუ მაგ ჩარჭობილი. ნება აღარ მანიფესტირებს, ჩემი აზროვნება მკვდარია. ჩემი აზროვნება თუ მკვდარია და ჩემი სხეული ცოცხალია, რა ფასი აქვს და აზროვნებას კლავს, მკვლელობაც, მოპარვაც, ძალადობაც თუ სხვადასხვანაირი. მათ შორის ტყუილი ურტყავს აზროვნების უნარს და ზღუდავს მას. მე რომ მარტო ყოფილიყავი კუნძულზე, ჩიტები იფრენდნენ ბალახები, ამიტომ არავინ არ მომატყუება. მე შეიძლება რამე არასწორად დამესკვნა, მაგრამ ვიღაც არ მოვიდოდა და ძალით არ გამიღუნავდა რეალობას. ამიტომ თქვენ რასაც ამბობთ, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მე რომ ვამბობ, თითქოს სტანდარტული აზრია, რომ ტყუილი ის, მაგრამ მე ვამბობ, რომ მე და თქვენ და ყველა ვინც გვიყურებს ყოველ დღე იმდენ ტყუილს ვამბობთ, რომ შინაგანად კი ვიძახით, რომ ეს არ ვარგა, მაგრამ მეორე ადამიანს რო ვხედავთ, რომელიც იტყუება, ვპატიობთ ბევრად მეტად, ვიდრე ქურდობას ვაპატიებდით. და მაიცა ქურდობის და მკვლელობის გვერდზე ვაყენებ ტყუილს, სრულად. გინდ მოგიკლია, გინდ მოგიტყუებია. ეს არავინ არ მეთანხმება ჯერჯერობით სრულად ამ აზრში. იძახიან, რომ ტყუილი არ არის მკვლელობასავით დანაშაული და მე ვიძახიან, რომ მკვლელობასავით დანაშაულია და ამითი არ არის სტანდარტული ის, რასაც ვამბობ. ხო, მაშინ მე მეორე მხარეს მევეკუთვნები, რომ მკვლელობა ეგრე ისა რა ქვია, კომუნიკაციის პროცესი უფრო საშინელი შეიძლება იყოს, ვიდრე მკვლელობა. და ზუსტად ვამბობ, რომ გამოხატვის თავისუფლება სიტყვის ჩემთვის გატოლებულია იარაღის დარების უფლებასთან. და თუ იარაღზე ფსიქოს ვუმოწმებთ, რას ლაპარაკობს, იქაც ფსიქოს შემოწმება. იმიტომ რომ ზემოქმედების ძალა იურისტებს აქვთ, ხო, თვითმკვლელობამდე მიყვანაზე იწყება საქმე, ხო სწორება? და კუჭის წყულამდე, ინფარქტამდე, ინსულტამდე ყველა ეს დაავადება რაც გითხარი. შეიძლება კომუნიკაციის შედეგი იყოს, მაგრამ კაციშვილი პასუხს არ აგებს. და რაც ხდება ბულინგის თემა, დამცირების თემა, შეურაცხყოფის თემა, ეს არ არის ტყუილზე მილიონჯერ უარესი ძალადობა? ძალადობა. ხო და ნახეთ რა საკეთებთ, თქვენ დამიკნინეთ ისევ ტყუილი როგორც ძალადობა, ტყუილზე მეტი ძალადობა არ არსებობს, რაც არ ნიშნავს, რომ ის ძალადობა არ არის. რატომ მიკნინებთ ტყუილს? მიკნინებ, იმიტომ რომ შეგუების მექანიზმია. სიტყვის თავისუფლებაც ისაც თქვენ აღწერეთ, ისიც შეგუების მექანიზმია. არა, ის აგრესიის მექანიზმია. რისი? აგრესიის. ანუ მე გირტყავ შენ, ტყვილი აგრესიის მექანიზმი, შეიძლება მანიპულაციაში გამოიყენო, მაგრამ აგრესიის მექანიზმი ხო არ არის შეგუების მექანიზმია მეთქი. შეგუების მექანიზმია, როში თავდასხმა და მაგას ტყუილს არ ვეძახით. არ არის, შენ ისწავლე გერმანული ენა, იმიტომ რომ ხარ გერმანიაში, ხო? შეგუე იქაურ გარემოს. გარემო რანაირიც არის, შენ იმას რო შეგუ, ხან მაგითო გჭირდება ტყვილი მაგას ხსნი, ხო? რატომ გჭირდება ტყვილი რომ გარემოს შევეგუ? თუ კი არავინ არ მაიძულებს რომ რომელიღაცა არავინ არ გაიძულებს გარემო, რო გაიძულებს. ხო, გარემო რომ ერთად. ამითი ესე იგი თქვენ უბრალოდ იძახით რომ მე ჩემი ტყუილი იმიტომ არის მოსულა, რომ რავი გარემო ეგეთი. რავი გარემო თუ მაიძულებს რომ თავი მოვაჭრა ყველას, მაგალითად გარემო მაიძულა ჰიტლერის ეპოქაში, რომ ვიღაცებს გაზის კამერაში ჩაესვა ტიპები და სვავდნენ და ხოცავდნენ. ანუ იქ რა შეშე ტყვილი ის არის? ტყვილი არ არის, მაგრამ გარემო მაიძულა გასაგებია, შეიძლება გითანაგძნო, აგური დაგცემია თავში თქო, გითხრა, მაგრამ საქციელს მაინც ცუდა და რატო შევაფასე? ხანერა და შინდლერის სია იყო იმ ხალხის დაცვა ფაშისტებიდან. ის კაცი იტყუებოდა. კი, მაგრამ ნახეთ, თანმიმდევრული არ არის ახლა ჩვენი საუბარი, რატო? თქვენ შეგიძლიათ გადაახვიოთ და ნახოთ, ორჯერ ან სამჯერ გავაკეთე სპეციალურად აპელირება, რომ არა მარტო ტყუილი, არამედ მკვლელობაც კი თავდაცვის მიზნით ძალადობა არ არის თქო. შინდლერის სიის მოყვანა იმ მაგალითში, რომელიც სადაც მე ტყუილის მანიფესტირებაზე ვლაპარაკობ, რომ ტყუილის კატეგორიაშიც კი არ ჩავარდება, ადაბეო რო თქვით, ეგეთი რამე გამოვიდა. მე
დავადეფინიციე ტყუილი, რომელიც ძალადობის დროს შენ თავდაცვისთვის გიწევს, ეს ტყუილი კი ბატონო, ტყუილიც არ არის. ტყუილს არ ვეძახი ამას, თავდაცვას ვეძახი. ეთქო სახელდებებზე. მაშინ სახელდებებზე როგორ არის შევთანხმდით? იმას ვეძახით, იმას თუ რეალობის შეცვლა არის ტყუილი, ახლა ხო განმარტება ხო უნდა მიიღო. რეალობის გალამაზება ან ცვლილება. თუ ეს არის ტყუილი, ტყუილის ის ნაწილი, რომელიც ძალადობის გამო არ არის პასუხი თვით თავდაცვისა, არის ბოროტება და ამ ბოროტებაზე მეტი ბოროტება არ არსებობს. შეიძლება ამის მაგვარი სხვა ბოროტებებიც არსებობდეს, მაგრამ იმისი თქვა, რომ ამ ბოროტებას, ტყუილის ბოროტება უფრო ნაკლებია და რამე 1000-ჯერ უფრო დიდი ბოროტება არსებობს, ტყუილია. ცოტა უფრო დაკურვებული იყავით თქვენ მომავალ ცხოვრებაზე, ვისაც აინტერესებს და მერე ნახავს თავისი ტყუილებით. სიტყვაზე რომ დაჭირდა, ოღონდ უნდა დაიჭიროს, რომ აი ახლა მან ცოტას მოიტყუა, ხო? კარგი გააკეთა და ცუდი. და შეგიძლია ჩანიშნო. შეგიძლია ჩანიშნო. და შეაჯა. თუ ვინმე მოახერხებს მაგას. და მე დავაჯამოთ, სად დამჭირდა ტყვილი და რა იყო მიზანი. მე ვნახავთ, რომ გამოყენების სფერო ტყვილის გაცილებით მეტია და მათ შორის ერთი 3-4 წელიწადი იქნება, როდესაც აი ძალიან მიჭირს ხოლმე, აი ეგეთი სიტუაციები რო არის, რაღაც უკვე ძალიან დავიჯერებ, რომ ეხლა თუ ტყუილი არ თქვი, ცუდი მოხდება. აი 10 кейსი შეიძლება მქონდა ბოლო 3 წლის განმავლობაში, როდესაც უბრალოდ სხვა გამოსავალი ჩემმა შეშინებულმა ჩმორმა ტვინმა ვერ მოიგონა ტყუილის გარდა. ოდ როგორ რაღაცაზე იცი, ვიღაცა რო შეიძლება ეს იყოს წვრილმან, ვიღაცა რო კითხოს, როგორ გამოვიყურებიში და აეხლა არ გამოვარო უთხარო ცუდად სიტყვაზე რა. აი ესეთ ელემენტარულში, რამე გლობალურში კი არა, ეხლა სიმართლე როგორ თქვა, კაბინეტში ვზივარ 7 CEO-სთან ერთად და ამ კაცს უნდა უთხრა, რომ ამაში ცდები რა სიტყვაზე და აი ეს ძალიან იშვიათად და მივეცი ჩემთან საშუალება და არაფერი ცუდი მე არ გამიკეთებია ყოველ ჯერზე როცა სიმართლე ვთქვი ამ 10-ის გარდა ან 7-ის გარდა ყოველ სხვა ჯერზე როცა სიმართლე ვთქვი მაშინ როცა მეგონა რომ ტყუილი უნდა მეთქვა და დავძლიე ჩემი თავი და სიმართლე ვთქვი ყოველთვის ის იგივენაირად პოზიტიურად დამთავრდა ტყუილი რომ მეთქვა მაგალითად იცი რა დღეს სუდად გამოიყურები და ნუ მოდი ვილაპარაკოთ. Просто ეს ცუდად გამოიყურები, ტიპიური ის არის ხოლმე, რომ შეიძლება კაც ტალახი ქონდეს, მიწევ ვერ უთხრა და შეხვედრაზე შევიდეს. ეგეთი кейსი ხო შეიძლება მოვიდა და შეხვედრაზე მივდივარ და რაღაც ლაქა აქვს, მაგრამ ვერ აკადრე რომ უთხრა და ის წავიდა უარეს სიტუაციაში იმ ლაქით. არ იმდენად წვრილმან რაღაცებში აღმოვაჩინე რომ თუ ეტყვი ლაქა გაქვს. ეს უბრალოდ დებილური მაგალითია, თუ ეტყვი სიმართლეს რაც არ უნდა მტკივნეული იყოს იქ კი მე მეჩვენება რომ ეხა ჯობდა არ მეთქვა სიმართლე, აუ ეხა ეთკინა ამას ეწყინა, მაგრამ 2 კვირის მერე ან 1 თვის მერე იმ ადამიანში ამ სიმართლის რეზულტატს ხედავ და ჩაინიშნეთ, ხო, ვისაც გინდათ, ჩაინიშნეთ განა ის რომ როცა იტყვევთ, ჩაინიშნეთ ყველა ის кейსი, როცა ფიქრობთ რომ უნდა მოგეტყუებინათ და აღარ მოიტყუეთ და ნახეთ, აბა, რამდენჯერ გაფუჭდა საქმე და რამდენჯერ არ გაფუჭდა. ეგეც ჩავინიშნოთ, მე ამასაც ჩავინიშნოთ და იმ თქვენს დანიშნულებასაც. რავი, ეგრე ვთქვით, რომ 2 საათს გადავწვდით თქვენ ისეთი საინტერესო ადამიანი ხართ, რომ თუ ვეღარ დაგემშვიდობებით. კარგი, ხო, ამიტომ აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ მართლა დრო გავიდა და დიდი მადლობა და კი ბატონო. გამოიწერეთ ჩვენი არხი, თუ კიდევ ერთხელ მოვახერხებთ შეხვედრას და გექნებათ სურვილი, მე მართლა ძალიან გამიხარდება. 1 საათიანი არის ხო ესა? 2 საათიანი იყო. ისედაც 2 საათიანი. სულ 2 საათი. საათნახევარი 2 საათი. იცით როგორ საათნახევარში ძირითადად რჩები ხოლმე, მაგრამ თქვენთან ვერ მორჩი. კი ბატონო, კარგი.